Ευλογητός ο Θεός ημών πάντοτε νικιάει και στους αιώνας των αιώνων. Amin. Დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და მეუფეოზე ცათაო ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენთა საუნჯო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიცისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენ. Αμήν. Πάτερ Θεόδωρε, χαίρομαι που είμαι μαζί σας πάλι. Mama Θεόδωρε, μιχαρία რომ თქვენთან ერთად ვარ ისევ. Παρασυναντώ τους φίλους μου τους Γεωργιανούς. Ისევ ხვდები ჩემ მეგობარ ქართველებს. Που ευτυχώς τα φέρνει η απρόνοια και συνεχώς κάθε μέρα αυτόν τον καιρό έχουμε Γεωργιανούς αδελφούς προσκυνητάς. და თან ისე მოხდა რომ ამ დღეებში ფაქტურად ყოველ დღე ქართველი მომლოცველები ყავს სტუმრად მონასტერში. Και αυτό μας δίνει μεγάλη χαρά. ეს ძალიან გვახარებს. Και μάλιστα χθες είχα και μια πολύ μεγάλη χαρά. ამ დღეებში დიდი სიხარული მქონდა აგრეთვე. Διότι μου τηλεφώνησε ο κύριος Πρωθυπουργός σας. ვესაუბრე თქვენს პრემიერ-მინისტრს. Ο οποίος επισκέφθηκε το Άγιον Όρος. რომელიც ნამყოფია ათონზე. Το φιλοξενήσαμε. ჩვენთან იყო სტუმრად მონასტერში. Αρκετή ώρα συνομιλία μαζί. საკმაოდ ბევრი ვილაპარაკეთ. Βέβαια τον καιρό που ήρθε δεν ήταν πρωθυπουργός. თან ეს მაშინ იყო, როდესაც არ იყო პრემიერი. Πρώην πρωθυπουργός. იყო ყოფილი პრემიერი იყო. Και χάρηκα πάρα πολύ που μιλήσαμε. ძალიან კარგად დავილაპარაკეთ, ძალიან გამიხარდა. Του είπα ότι έχω πρόσκληση από το Πατριαρχείο σας ανοιχτή να επισκεφθώ την χώρα σας. ისიც უთხარი რომ თქვენი საპატრიარქოდან ღია მოსაწვევი მაქვს რომ მოვინახულო ისევ Χάρηκε πάρα πολύ. მასაც ძალიან გაუხარდა ეს. Και οπωσδήποτε όταν συν Θεό θα τα φέρει ο Θεός για να πάμε εκεί. და თუ ღმერთმა ქნა და ჩამოვედით თქვენთან θα συναντηθούμε και μαζί. შევხვდებით ერთმანეთს και επισήμως αλλά και κατηδίαν. ოფიციალურადაც და არაოფიციალურადაც. Διότι είναι ένας άνθρωπος ο οποίος πραγματικά το Άγιον Όρος τον άγγιξε πάρα πολύ. ეს არის ადამიანი, თქვენი პრემიერი არის ადამიანი, რომელსაც ათონის მთა გულში დარჩა. Και αυτό το πράγμα έτσι και εμένα με έκανε να του δώσω προσοχή. და ეს ჩვენს გვაიძულებს რომ უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ ამ ადამიანს. Και είδα ότι έχει αίσθηση ότι τώρα είναι πρωθυπουργός μιας Ορθοδόξου χώρας. ეს ადამიანი აცნობიერებს რომ არის მართლმადიდებელი ქვეყნის მართველი. Την παράδοση της χώρας του. დიდ პატივს ცემს, მიაგებს თავისი ქვეყნის Αλλά πρωτίστως θέλει να την βιώνει ο ίδιος. და არა მარტო სულიერ ტრადიციებს მიაგებს. Βεβαπτισμένος Ορθόδοξος χριστιανός το όνομα της Αγίας პატივს არამედ უნდა რომ როგორც მონათლული და წმინდა სამების სახელით მონათლული ქრისტიანი ამ ტრადიციას ცხოვრებისეულადაც განიცდიდეს. Τώρα βέβαια νομίζω ότι έχετε τακτοποιήσει, έτσι μου είπαν οι δικοί μου. Εγώ να σας πω ότι εξέχασα ότι είχα και σύναξη και μου το θύμισαν πριν 2 ώρες. დღეს მართალი გითხრათ ისე მოხდა რომ დამავიწყდა რომ დღეს შეხვედრა ქონდა. Έχω τόσα στο κεφάλι μου που ძალიან ბევრი ვალდებულება მაქვს მეც იცი და დამავიწყდა. που δεν σταματώ ούτε λεπτό και τώρα αμέσως ήρθα χωρίς να πάρω μια ανάσα να έρθω να σας συναντήσω. დილიდან საღამომდე ვლაპარაკობ და ეხაც არც ამომისუნთქია ისე მოვედი თქვენთან. Επαναλαμβάνω, χαίρομαι και χαιρετίζω και τις συνοδείες, τις γυναικείες συνοδείες της Μονής Ταξιαρχών από την Επίδαυρο, της Μονής Ταξιαρχών από το Βόλο, της Διακονές από τη Ρουμανία, τις αδελφές Παρασκευή και πώς τη λέμε Παρασκευή την φίλη σου, την αδελφή Ειρήνη, την Ειρήνη νομίζω. და მიხარია თქვენთან შეხვედრა რომ ერთი სიტყვით მიხარია რომ ხედავ მონასტრებს რომელიც ჩვენთან არიან და ჩამოთვალა რამდენი. Έχουμε τώρα συνεννοήσεις με την Μάικα Παρασκεύα. დედა პარასკევა არის რუმინეთიდან ჩვენთან Έχουμε ανοιχτές
ανοιχτό διάβολο τώρα. Ναι. რომელთანაც ძალიან ისე ურთიერთობა გვაქვს ძალიან მჭიდრო მეგობრული. Ναι, ναι. Νομίζω ότι η ομιλία περισσότερο θα στρέφεται σε αυτούς που έχασαν ανθρώπους δικούς τους, αγαπητούς τους και έφυγαν από τη ζωή αυτή. Όντως είναι μια μεγάλη δοκιμασία. თქვით რომ საუბრის თემა იყოს იმ ადამიანებისადმი მიმართოთ, ვინც ყველაზე ძვირფასი ადამიანები დაკარგეს ამ ცხოვრებაში, რაც არის ძალიან ძიმე განსაცდელი. Διότι είναι αλήθεια ότι ιδιαίτερα οι γονείς που θάβουν παιδιά είναι μια από τις μεγαλύτερες δοκιμασίες που υφίστανται. Შემიძლია ვთქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი, თუ არა ყველაზე დიდი განსაცდელი ცხოვრებაში არის, რომ მშობელმა თავისი შვილი დამარხოს. Και η ζωή τους καθίσταται πάρα πολύ δύσκολη. მთელი ცხოვრება რთულდება მათი. Και πολλές φορές έτσι πολύ λυπούμε κι εγώ όταν ακούω ότι οι άνθρωποι έχασαν αγαπητά τους πρόσωπα, ιδιαίτερα πολλές φορές μικρά παιδάκια. და მეც ისევე როგორც ალბათ ყველა ადამიანი ძალიან გული მწყდება ხოლმე ასეთი რამ, რომ ესმის განსაკუთრებით თუ ბავშვები არიან, პატარა ბავშვები. Και βλέπω ότι άλλος πώς αντιμετωπίζει ένας μοναχός τον θάνατο. და ამავე დროს მახსენდება ვფიქრობ იმაზე, როგორ სხვანაირად უყურებს διαφορετικά ένας κοσμικός, δηλαδή άνθρωπος που ζει στον κόσμο. როგორ რეაგირებს სიკვდილზე მონაზონი და როგორ რეაგირებს სიკვდილზე ერთში მცხოვრები ადამიანი. Έχω βρεθεί και εγώ ως λαϊκός, τώρα ως μοναχός δεν έχω βρεθεί σε εξωτερικές κηδείες έξω στον κόσμο. ჯერ კიდევ ერისკაცი რო ვიყავი, ბევრჯერ ვარ, რა თქმა უნდა, დასაფლავებებზე ნამყოფი. Ο γέροντας μας ο Μακαριστός δεν μας άφηνε να πάμε σε κηδείες στον κόσμο. როგორც მონაზვნები აღარ დავდივართ. ჩვენ მოძღვარს არ უნდოდა Μας რომ έλεγε, παιδί μου, τι να πάτε εκεί, τι να κάνετε εσείς. არ უნდოდა რომ პანაშვიდებზე, დასაფლავებებზე Εσείς θα ვეპო. είστε ακροατέ των μυρολογίων, რადგან არ არის ჩვენი საქმე რომ ერულ დატირებას უსმინოთ. τις διαφόρων έτσι μαντάδων, πώς λέγονται. ერულ სამძიმრებს Μαντινάδων. უსმინოთ. Και εμείς μπορούμε να προσφέρουμε, μας έλεγε ο γέροντας, ουσιαστικά στον κεκοιμημένο, με την προσευχή μας, με τη λειτουργία μας. ჩვენ რითი შეგვიძლია დავეხმაროთ ცოცხალსაც და მიცვალებულს უმეტესად ჩვენი ლოცვებით, წირვალოცვით, პირადი Και ლოცვით. νομίζω ότι η ουσιαστική προσφορά στον κεκοιμημένο είναι να δώσει κανείς κάτι για την αθάνατο ψυχή του. არ დაგვავიწყდეს რომ მიცვალებულისთვის ყველაზე დიდი დახმარება არის ის რომ რაღაცა გავაკეთოთ მისი უკვდავი სულისთვის. Και εμείς επειδή ζήσαμε και την εξώδιο ακολουθία, την κοίμηση του γέροντος μας, ჩვენი ბერი იოსების წესის აგებასაც ხედავთ ეხლა უყურეთ και τροποντίνα ζήσαμε τον θάνατο ως ένα θαυμαστό γεγονός. და ჩვენთვის რომლებიც იქ ვიყავით და დავესწარით ამ ყველაფერს იყო რაღაც საოცარი მოვლენა. Διότι ο γέροντας διαφορετικά παρέδωσε την ψυχή του ბერმა სხვანაირად გარდაიცვალა. διαφορετικά εξελίχθη σε μια ώρα სხვანაირად შეიცვალა, არაბუნებრივად შეიცვალა მისი και სხეული. χαμογέλασε και είναι μόνιμο το χαμόγελό του στην გაიღიმა და φωτογραφία του ეს λειψάνου. ხამი და ეს ღიმილი დარჩა მის სახეს. Και αυτό που ζήσαμε στην εξώδιο ακολουθία და ის რაც განიცადა ყველამ, ვინც ამ δεν είναι წესის και το აგებაზე χαμόγελο του ήταν πιο μεγαλύτερο, πιο έντονο κατά τη διάρκεια της εξωδίου ακολουθίας. იყო ის რომ ყველას გვაუცებდა ის რომ ეს ღიმილი რაც დრო გადიოდა უფრო აშკარა ხდებოდა. Αλλά και το άλλο το θαυμαστό συνάμα με το χαμόγελο που είχε მაგრამ ამის გარდა მეორე სასწაული რაც ხდებოდა ήταν ότι ερχόταν με ένα σταδιακό τρόπο το χρώμα του που εφαινόταν σαν ζωντανός. ფერიც კი ცოცხალი ადამიანისა უბრუნდებოდა. გეგონებოდა კაცრო ცოცხალია. Και το μήνυμα το οποίο νομίζω φαίνεται από αυτό το θαύμα το οποίο ζήσαμε κι εμείς რა უნდა რისი თქმა უნდოდა ჩვენთვის ამით. είναι ότι αυτό που έλεγε ο σύγχρονος Άγιος Πορφύριος, ο
Αγιορείτης, ο Καυσοκαλυβίτης, ის რასაც ამბობდა წმინდა პორფირი კავსოკალიველი, თანამედროვე ათონელი წმინდანი. ο οποίος έλεγε και τόνιζε ότι στην ουσία το τέλος της ενσαρκής ζωής του ανθρώπου δεν είναι στην ουσία τέλος. ადამიანის გარდაცვალებითო ადამიანის ცხოვრება არ მთავრდებაო. Αλλά είναι η αρχή μιας νέας ζωής. არამედ პირიქით ახალი ცხოვრების დასაწყისია. Γι' αυτό και αυτό το οποίο τονίζουν και οι πατέρες μας και πραγματικά έτσι ο γέροντας μας το εμπέδωσε πάρα πολύ, და წმინდა მამებიც გვასწავლიან, ისევე როგორც ჩვენი მოძღვარი ძალიან ხშირად გვიმეორებდა ამას, είναι ότι πρέπει ο άνθρωπος και δύο μοναχός, αλλά όλα τα μέλη της Εκκλησίας, რომ ადამიანი და განსაკუთრებით მონაზონი ვალდებულია πρέπει να βιώνουν την αιώνια ζωή από αυτή τη ζωή. ამ ცხოვრებიდან ეზიაროს მარადიულ ცხოვრებას, ამ ცხოვრებაშივე გახდეს მარადიული ცხოვრების ზიარი, გამოცადოს. Και θυμάμαι τον Άγιο Παΐσιο που μου έλεγε κάποτε μία από τις συναντήσεις που είχαμε, წმინდა პაისის უთქვავს, ერთ-ერთი ჩვენი მრავალი შეხვედრისგან ერთ-ერთ შეხვედრაზე უთქვავს, ότι λέει πόσο λυπούμαι όταν ακούω τους ιεροκήρυκες, μου έλεγε, მეო არ მომწონს, როდესაც მესმისო, რომ ქადაგებაში მოძღვრები ამბობენო, რომ που λένε στα κηρύγματά τους να τηρείτε το Ευαγγέλιο, τους εντολές του Ευαγγελίου για να πάτε στον παράδεισο. რომ სახარება დაიცავითო, სახარების მიხედვით იცხოვრეთო და როცა გარდაიცვლებითო, მერე უკვე სამოთხეში წახვალთო. Και μου έλεγε ο Άγιος Παΐσιος ότι μου θυμίζουν κάποιο γιατρό, და ამბობდა წმინდა პაისი, რომ ესო იმას გავსო, თითქოს ექიმაო თავის პაციენტს ο უთხრასო, οποίος λέγει στους ασθενείς του, πάρτε τα φάρμακα αυτά και θα γίνετε καλά όταν πεθάνετε. წამალი, აი ამ წამალი გამოგიწერეთო, იყიდეთ ესა და ეს წამალიო, გალიეთო და როდესაც გარდაიცვლებით, მერე კარგად გახდებითო. Και αυτό είναι αστείο πράγμα βέβαια. რა თქმა უნდა, სასაცილო ასეთი. Και μάλιστα ο γέροντας ετώνιζε πάρα πολύ ότι πρέπει να βιώνουμε την αιώνιο ζωή από αυτήν τη ζωή. და ამას გვეუბნებოდა ჩვენი მოძღვარი, რომ მარადიულ ცხოვრებას უკვე ამ ცხოვრებიდან უნდა გავუსინჯოთ გემო. Και μάλιστα μας ετώνιζε αυτόν της αρχιερατικής προσευχής του Χριστού μας. ამბობდა, იმეორებდა ქრისტეს სიტყვებს, რომლებიც მან თავის სამღვდელმთავრო ლოცვაში თქვა, იოანეს მე-17 თავი. Αυτή στην αιώνιο ζωή, ეს არისო მარადიული ცხოვრება, για να γινώσκουσισέ των αληθινών Θεών και ον απέστειλας Ιησούν Χριστό. მარადიული ცხოვრება ის არისო, რომ შეგიცნონო შენ ჭეშმარიტი ღმერთი და ის, ვინც გამოაგზავნეო, იესუ ქრისტე. Γι' αυτό και όταν ρωτούσα τον γέροντά μας, το γράφω και στο βιβλίο, το οποίο εξεδόθη και στην γεωργιανή γλώσσα ευτυχώς, როდესაც ბერს ვეკითხებოდი ხოლმე, სხვათა შორის ეს წიგნშიც წერია, რომელიც ქართულადაც ითარგმნა და გამოიცა. προτρέπω αυτούς που δεν το διάβασαν να το πάρουν να το διαβάσουν και θα ωφεληθούν πάρα πολύ. ვისაც არ წაუკითხავს სხვათა შორის, იშოვოს ეს წიგნი Έκανα და 3 χρόνια να το γράψω. 3 წელი ვწერდი ამ წიგნს. Το έγραψα με πολλά δάκρυα, ბევრი ცრემლითა და შრომით დავწერე. με πολύ προσοχή όσο μπορούσα. დიდი ყურადღებით, ძალიან დიდი სიფრთხილით დავწერე. Προσπάθησα να μην μειώσω τον γέροντα, ვცდილობდი ერთი მხრივ არც დამეკნინებინა αλλά ბერის ούτε και να γράψω სულიერება, υπερβολές. მაგრამ არც რაღაცა προσπάθησα გადაჭარბებით დამეწერა. Να είμαι στη μέση και βασιλική οδό. შევეცადე საშუალო და სამეფო გზაზე მევლო. Γι' αυτό και το άλλο το οποίο είναι το δεύτερο βιβλίο που το εξέδωσαν οι μονοί για τα 100 χρόνια από τη γέννησή του, და კიდევ მეორე წიგნშიც არის ეს, რომელიც ამავე ბერის ჩვენივე მოძღვრის ლოცვებს ეხება. το οποίο είναι αδελφή Παρασκευή με τις αδελφές από το Διακονές στη Ρουμανία. Το επεξεργάζεται τώρα και το μεταφράζουν. ეს წიგნი მხოლოდ ქართულად არის ნათარგმნი, რუმინულად ეხა ითარგმნება. Βοηθούμενοι και από μερικούς πατέρες δικούς და μας. მათ ჩვენი დედები თარგმნია რუმინეთში და ჩვენი მამებიც Είναι η ხმარებია. μυσταγωγία του γέροντος Ιωσήφ του Βατοπεδινού, ეს არის ლოცვის მისტაგოგია ქვია ამ წიგნს. που είναι και αυτό μεταφρασμένο στη γλώσσα σας, στα Γεωργιανά. არის ეს წიგნი შეგიძლიათ თქვენ ენაზეც იშოვოთ. Και μάλιστα αυτό το βιβλίο πρέπει να το διαβάζει ιδιαίτερα ο μοναχός, λέξη προς λέξη.
ეს განსაკუთრებით ამ მეორე წიგნს სხვათა შორის მონაზვნებს ურჩევ რომ წაიკითხონ სიტყვა სიტყვით. Διότι αυτό το έγραψα χωρίς να χρησιμοποιήσω πηγές. Ფაქტიურად აქ არანაირი წყაროები არ გამომიყენებია ამ Ό,τι წიგნის წერის. ενθυμούμουν από τη συνευλία μου με τον Γέροντα, რაც მახსოვდა გონებაში ჩვენი პირადი შეხვედრებისგან ის დავწერა. έγραψα, που είναι μια εισαγωγή, პატარა შესავალი გავაკეთე και μετά που μαγνητοφωνήσαμε αυτοσχέδιες προσευχές του Γέροντα που μας έλεγε σε συνάξεις. და ამ წიგნის მეორე ნაწილი რაც არის მთავარი ამ წიგნში არის ბერ იოსების პირადი ლოცვები Που რომელსაც είναι πολύ ჩვენ κατανυκτικές. შეხვედრებზე ამბობდა ძალიან გულიშემძვრელი Πραγματικά ლოცვებია. και η πιο σκληρή καρδιά μπορεί να μαλακώσει και να κατανυκτεί. ამ ლოცვებს რო წაიკითხავს რა უხეში გულიც არ უნდა გქონდეს კაც მოუბება. Αλλά και ο κάθε χριστιανός έχει πολύ να ωφεληθεί, διότι εδώ βρίσκει στην εσωτερική ποιότητα του γέροντος μας, του Ιωσήφ του Βατοπεδινού. მაგრამ nebismier Την ქრისტიანს Παρασκευή დაეხმარება εύχομαι να το έχουμε και στα ρουμανικά. დაეხმარება ეს წიგნი იმიტომ რომ გვაჩვენებს რა შინაგანი მდგომარეობა და განწყობა აქვს სულიერ Και το ადამიანს. τρίτο βιβλίο που πρόσφατα μεταφράσαμε είναι ο βίος του Αγίου Θεοδόρου του Σικιώτου, მესამე წიგნი არის თეოდორე სიკეონელის ცხოვრება სხვათა შორის. μια πολύ καλή βιογραφία ძალიან კარგი და που გასაოცარი συγκλονίζει τον ბიოგრაფია, κάθε χριστιανό რომელიც ყველა ქრისტიანს και ეხმარება, μη των μοναχών, განსაკუთრებით και მონაზვნებს. μάλιστα είχε κάποιο κοινό μαζί με τους Γεωργιανούς αδελφούς μας ο Άγιος და Θεοδόρος ამ του Σικιώτου. წმინდას რაღაც საერთოც აქვს ქართველებთან, რო იცოდეთ. Ήταν ο προστάτης του Άγιος Γεώργιος. მისი განსაკუთრებული მფარველი იყო წმინდა გიორგი. Και την παραμονή της μνήμης του Εκοιμήτη. და წმინდა გიორგობის წინადღეს 5 მაისს Αυτό είναι το κοινό που σας συνδέει όλους μαζί με τον Άγιο Θεόδωρο του Σικιώτη. ეს არის რაც ქართველებს გაერთიანებთ წმინდა თეოდორესთან. Και χαίρομαι πάρα πολύ, Πατέρ Θεόδωρε, და მამა თეოდორე მინდა გითხრათ რომ ის მახარებს διότι ძალიან στη σύγχρονη πραγματικότητα რომ თანამედროვეობაში επανήλθαμε όπως ήταν ο Άγιος Ευθύμιος, ο οποίος μετάφραζε πάντοτε στη γεωργιανή γλώσσα πολλά συγγράμματα από το Άγιον Όρος. ის მახარებს რომ ისტორიული რეალობა მეორდება, როდესაც მინდა ექვთიმე ათონელმა თქვენმა ამდენი რამ თარგმნა ათონის მთაზე. Και τώρα η μονή μας με τη χάρη του Θεού σας προσφέρει 3 βιβλία μεταφρασμένα στη γεωργιανή γλώσσα. და ჩვენ მონასტერმაც უკვე 3 წიგნი გამოცა თქვენ ქართულ ενაზე. Τώρα επακολουθεί ο βίος του παππού μας, του Οσίου Σύρτου Ισικαστού. στη ღმერთს Γεωργιάνα. თუნდეს მალე გამოვა წმინდა იოსებ ისიქასტის ცხოვრებაც. Και οι επιστολές μεταφέρει. და ცხოვრებას უნდა მოსდევს მერე წერილები, იოსებ ისიქასტის ეპისტოლეები. Και χαίρομαι πάρα πολύ. Και γιατί αναφέρθηκα στον γέροντα μας Ιωσήφ πάλι. ეს რატო გახსენე, რატო მოვიყვანე ბერი, რატო გამახსენდა. Δεν υπάρχει ποτέ καμία φορά που ομιλώ χωρίς να με φέρνει η Θεία Πρόνοια σαν επιτακτική ανάγκη να αναφερθώ στον γέροντά μου και διδάσκαλό μου. შეიძლება სულ ჩვენ მოძღვარს ვახსენებ, მაგრამ არც არ არის შეხვედრა ლაპარაკი, რომ ღმერთის განგება მისი არ მომიტანოს სიტყვა, რომ ჩემი მოძღვარი არ გავიხსენო, ან რაღაცაში არ ვახსენო. Και ευχαριστώ τον Θεό που μου έδωσαν αυτόν τον διδάσκαλο, მე ღმერთს ყველაზე ძალიან იმაზე ვმადლობ, რომ ასეთი მასწავლებელი მომცა, να μαθητεύσω παρά τους πόδας του. რომლის ფერხთანაც გავიზარდე. Και πραγματικά αυτός ο άνθρωπος, έτσι όταν τον ερωτούσα πώς είστε, όταν τον συναντούσα, როდესაც მოხუცდა და ვეკითხებოდი, როგორ ბრძანდებით მეთქი, συνεχώς μου έλεγε, პასუხობდა, παιδί μου, περιμένω το τρένο και δεν έρχεται και ανησυχώ. მატარებელს ველოდები და არ მოდისო და ვღელავო ცოტა. Δηλαδή ήταν κάποιον άνθρωπο που τον έζησα από κοντά, ეს ჩემი თვალით ხედავდი ადამიანს, να θέλει να αποθεί, όχι να αποθεί, να πεθάνει. რომელსაც არა თუ უნდოდა, არამედ მთელი გულით ეწადა გარდაცვლილი. Και δεν μπορούσε να πεθάνει βέβαια όπως από νευρολογικά αίτια, იცით რომ ასე ხდება ხოლმე, როდესაც სხვა διότι βαρέθηκε τη ζωή του. ნევროლოგიური პრობლემები აქვს, ან ცხოვრება მობეზრდება. ეს არ იყო მისი ეს შემთხვევა. Αλλά γιατί υποθούσε τον Θεό. გარდაცვალება იმიტომ უნდოდა, რომ ღმერთი უყვარდა უზომოდ. Τι θα συναντήσει μετά τον θάνατο. და იცოდა რა ელოდა სიკვდილის მერე. Διότι ευίωνε απεντεύθεν την αιώνια ζωή.
რამე თუ ამ ქვეყნიდანვე ამ ცხოვრებაშივე განიცდი და მარადიულობას. Και αυτό νομίζω το οποίο μας δίδει η Εκκλησία, და მგონია ერთ-ერთი მთავარი, რასაც ჩვენ ეკლესია το გვაძლევს, μεγάλο δώρο, ამ უდიდესი საჩუქარი, რასაც გვაძლევს είναι ეკლესია, ότι καταργεί τον θάνατο. არის ის, რომ განაქარვებს, აუქმებს სიკვდილს. Και πραγματικά ο άνθρωπος του Θεού ξεπερνά τον θάνατο που είναι το μέγιστο και το πρώτο και το έσχατο πρόβλημα του ανθρώπου. ღმერთის მონას შეუძლია სიკვდილის პრობლემასაც გადააბიჯოს, რაც სიკვდილი არის კაცობრიობის პირველი და უკანასკნელი პრობლემა ქვეყნის დასაბამით. Είναι η αλήθεια ότι έχουμε πολλά ερωτηματικά. Πώς πεθαίνει ο άνθρωπος. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანს აქვს კითხვა, როგორ კვდება თითოეული ადამიანი. Άλλος πεθαίνει 3 ετών. ზოგი 3 წლისა კვდება, Άλλος πεθαίνει 30 ετών. ზოგი 30-ისა, Άλλος πεθαίνει 60 ετών. ზოგი 60. Εγώ θα επέθαινα, αλλά άλλαξε γιατί ήμουν 66 ετών. 65? 65 ετών. მე 65-ის უნდა გარდავცვლილიყავი, მაგრამ გადავჭი. Οι προσευχές σας άλλαξαν την თქვენი απόφαση. ლოცვით, თქვენმა λოცვამ შეცვალა ღმერთის მჭავრე განგება. Άλλος πεθαίνει 104 ετών. არიან ადამიანები 104 და მეტი წლისა კვდებიან. Και τολμώ να πω ότι το πότε έρχεται ο άνθρωπος στον κόσμο და ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის თუ როდის მოდის ადამიანი ამ ქვეყნად, πότε φεύγει ο άνθρωπος από τον κόσμο როდის მიდის ამ ქვეყნიდან και πώς φεύγει από τον κόσμο და როგორ მიდის, είναι ένα μυστήριο. არის საიდუმლო. Αυτό θα μας ερμηνευτεί στην Παλιγγενεσία. მხოლოდ მეორედ მოსვლის დროს Αλλά გავიგებთ ამას. δεν μπορούμε να πούμε ότι ο Θεός αδικεί κάποιον άνθρωπο, მაგრამ უნდა ვიცოდეთ დარწმუნებით, რომ ღმერთი არავის არ ჩაგრავს და არავის ექცევა უსამართლოდ. διότι είναι η αιώνια ζωή στη μέση. რამე თუ ღმერთი ყოველთვის ყველაფერს აკეთებს მარადიული ცხოვრების პერსპექტივით. Γι' αυτό έτσι να παρακαλούμε τον Χριστό μας τον εγκυντή του θανάτου ამიტომ ყველა ჩვენგანმა ვთხოვოთ ქრისტეს სიკვდილის დამარცხებელს. διότι πρέπει να γνωρίζουμε και το γνωρίζουμε αυτό, αλλά μην το ξεχνούμε το δευτερόλεπτο. ყველა ჩვენგანმა იცის, მაგრამ არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ Κανένας ιδρυτής κάποιας θρησκείας έχει κενών τάφων. არც ერთი რელიგიის, არც ერთ დამფუძნებელს არ ჰქონია ცარიელი საფლავი. Μόνον ο Ιησούς Χριστός, μόνο იესო ქრისტეს, ο οποίος θάνατον πατήσας. რომელმაც სიკვდილი დათრκუნა. Γι' αυτό και είπε ο ίδιος, εγώ είμαι η Ανάσταση και η ζωή. ამიტომაც თქვა თვითონ უფალმა, მე ვარ აღდგომა და მე ვარ ცხოვრებაო. Ο πιστεύων εις εμέ, καν αποθάνεις ζήσετε. და ვისაც ჩემი წამსო, რომც მოგდეს, მაინც იცოცხლებს. Άρα λοιπόν, νικήθηκε ο θάνατος, ანუ სიკვდილი დამარცხდა, κατεπατήθη ο διάβολος თავი გაეჩეჩქვა ეშმაკს και εμείς μαζί με τον Χριστόν είμεθα νικητέ του θανάτου და ქრისტესთან ერთად ჩვენც και αΐζοντες. და ვართ მარადის ცოცხლები. Και Άγιοι, όπως λέει και η Γραφή, εις τον αιώνα ζώσει. და ამიტომ წმინდანებიც მარადიულად ცოცხლობენ და ცხოვრობენ. Τώρα πήγαν μερικοί, έστειλα 2 αδελφούς να προσκυνήσουν τον Άγιο Σπυρίδωνα στην Κέρκυρα. ორი ძმა გავაგზავნე კერკირას კორფუს კუნძულზე, რომ წმინდა სპირიდონის სიწმინდეები მოელოცათ Και ნაწილი. μου λένε προσκυνήσε με το άφθαρτο λείψανο του Αγίου ვემთხვიეთო მის უხრწნელ სხეულს, ნეშტს και ήταν ζεστό το λείψανο. და თბილი იყო. Ήταν στη θερμοκρασία δηλαδή του ζώντος οργανισμού. რომ თითქოს ცოცხალი ორგანიზმის ტემპერატურა ქონდა. Που είναι Τας. πολύ φοβερό αυτό, გასაოცარი რამ არის, საშინელი διότι რამ. δια το σημείο αυτόν ένα μήνυμα θέλει ο Χριστός να δώσει. ამ ყველაფრით რა უნდა ქრისტეს გვითხრას, Ότι ενικήθη ο θάνατος. რომ სიკვდილი დაამარცხა. Γι' αυτό και όταν βιώνουμε τον Χριστόν, ამიტომ როცა ჩვენც ქრისტეს βιώνουμε την αιώνια ζωή გამოცდით მარადიულ ცხოვრებას, και τότε αισθανόμεθα την πληροφορία της χάριτος μέσα μας მაშინ გვაუწყებს მადლი, ότι το αγαπητό μας πρόσωπο რომ ჩვენი საყვარელი ადამიანიც δεν εξαφανίστη.
არ გამქრალა, Δεν είναι στην ανυπαρξία. არ არის არ Αλλά არსებაში, ζει και χαίρει με τον Θεό. არამედ ცოცხალია და ღმერთთან ერთად იხარებს. Νομίζω όμως βλέπω και την ώρα, πρέπει να σταματήσω για να σας δώσω την ευκαιρία να κάνετε και εσείς τις ερωτήσεις. მგონია დროა გავჩერდე რომ თქვენც მოგცეთ შესაძლებლობა კითხვები დასვათ. Ο Πάτερ Θεόδωρος μου θέλει να πει κάτι. იქნებ მამა თეოდორეს უნდაო რამე თქვას. Κύριε Γκουράρου, μήπως θέλει ο Πάτερ Θεόδωρος κάτι. Ναι. Να πάει στην Γεωργία ο Νίκος. Μα ετοιμάζεται. Μάμα Θεόδωρο, იქნებ რამე სიტყვოდითო. Το μικρόφωνο του να ανοίξει. Μικρόφωνი ჩართეთ, მამა თეოდორე. ჩავთვამე. ახსო, ისმის. ისმის ჩემი ხმა ხო? დიახ. კიდევ ერთხელ მადლობა უფალს და მადლობა მამა ეფრემს იმისათვის რომ უკვე რაც დაიწყო მამა ეფრემა საუბარი მქონდა განცდა რომ ათონზე ვარ და ათონზე რომ მაქრონმე გული იმ მდგომარეობაში მქონდა ზუსტად. Ευχαριστούμε πάλι τον Κύριο και ευχαριστούμε εσάς γέροντα. Μόλις αρχίσατε να μιλάτε, η καρδία μου άναψε όπως ανάβει όταν είμαι στο Άγιον Όρος. მე მგონი აი როცა ლოცვაში შეფერხება გვაქვს ხოლმე და რაღაც ისი არ გამოდის, უნდა ჩავთოთ მამა ეფრემ, ჩავერთოთ მამა ეფრემთან და ვისმინოთ მამა ეფრემის სიტყვა. ლოცვითი განწყობა. Νομίζω όταν η προσευχή μας δεν πάει καλά και βρίσκουμε εμπόδια στην προσευχή μας, πρέπει να βάζουμε τηλεσύναξη μαζί σας και να έτσι ζωοποιούμαστε. Δεν ξέρω. მე მინდა მამა ეფრემა ახსენა ქართული წიგნების თარგმნა და ახსენა ექვთიმე და გიორგი მთაწმინდელები. Αναφέρατε τον Άγιο Ευθύμιο και τον Άγιο Γεώργιο τους Ιβηρίτες, τους πατέρες μας. და აი დღეს ღვთისწყალობით ჩვენი კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს კურთხევით და მამა ეფრემის ქართველებისადმი დიდი სიყვარულით ხდება ის რომ თითქოს ახალი ეტაპი იწყება საქართველოსა და ათონს შორის ახალი ურთიერთობა, განახლებული ურთიერთობა. Και μας χαροποιεί το γεγονός ότι με την ευλογία του Αγιωτάτου μας Καθολικού Πατριάρχου και με τη δική σας ευλογία γέροντα και λόγω της μεγάλης σας αγάπης προς τους Γεωργιανούς αρχίζει ή θα έλεγα ανακαινίζονται οι ιστορικές πνευματικές σχέσεις και σύνδεσμος μεταξύ του Αγίου Όρους και της Γεωργίας. ძალიან ძვირფასი საჩუქარია ჩვენთვის მამა თეოდოხის დათარგმნი ეს წიგნები ქართულ ენაზე და აი ხვალე თეოდორე სიკეონელის ხსენება არის მისი წმინდა ნაწილების აღმოყვანება ზუსტად ჩვენ კალენდარში ეს წერია ყოველ შემთხვევაში. Και για μεγάλο δώρο είναι για μας τα βιβλία που μεταφράζετε και ακριβώς παρεμπιπτόντως αύριο είναι η μέρα της ανακομιδής των λειψάνων του Αγίου Θεοδόρου που τον ανέθεσαν στη Κωνσταντινούπολη. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას საერთოდ სიტყვა უძლურია ხოლმე რომ არ უგეშო რაიმე დედას რომელსაც შვილი გარდაეცვალა, მაგრამ აი ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც რომ გონია რომ სასწარკვეთილებაში უნდა იყოს უფალი განსაცვიფრებლად არ უგეშობს ხოლმე ასეთ დედებს. Όσο αφορά το σημερινό μας θέμα, πολλές φορές σκεφτόμαστε ότι κανένας λόγος δεν μπορεί να παρηγορήσει γονείς, ιδιαίτερα τη μητέρα, όσοι έχασαν τα παιδιά τους. Αλλά αυτό σαν πνευματικοί βλέπουμε όλοι ότι μερικές φορές ο Θεός με ένα εκπληκτικό θα έλεγα τρόπο δυναμώνει τους γονείς και δίνει μια υπερφυσική παράκληση στους ανθρώπους, παρηγοριά δηλαδή. და ამ დროს ძალიან კარგად ხვდებით ხოლმე ჩვენ რომ ადამიანური სიტყვა უძლურია და ლოგიკური აზროვნება ამ დროს რომ ადამიანი არ უგეშო. Και σε αυτές τις στιγμές καταλαβαίνουμε ότι δεν είναι ο λόγος ο ανθρώπινος και η ανθρώπινη λογική που παρηγορεί, αλλά εννοεί τη Θεία Δύναμη. და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი ხდება სიტყვა, რომელიც უშუალო კავშირშია 2000-ლოვან ტრადიციასთან, მადლთან. Και σε αυτές τις στιγμές ιδιαίτερα έχει σημασία ο λόγος
που θα βγει από τη δυσχυλιετή μας πνευματική παράδοση. ამიტომ დღევანდელი შეხვედრა მამა ეფრემთან, რომელიც ამ ტრადიციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელია, ძალიან სასარგებლო იქნება თითოეული ჩვენგანისათვის და განსაკუთრებულად ამგვარი ტკივილიანი ადამიანებისათვის. ამგვარი ტკივილის მქონე ადამიანებისათვის. Και γι' αυτό ο λόγος σας γέροντα που είστε από τους σημαντικότερους εκπροσώπους αυτής της παράδοσης θα είναι ωφέλιμο για όλους μας, αλλά ιδιαίτερα στους ανθρώπους που έχουν αυτόν τον πόνο. მადლობა ყველაფრისთვის და ახლა ალბათ ვისაც კითხვები აქვთ, მამა ეფრემს კითხვებს დაუსვამთ. Ευχαριστώ πάλι και να δώσουμε το λόγο στους ανθρώπους που έχουν ερωτήσεις. Μάλιστα. Ζούρα Μαντλούπα. Μάργκβελασβίλη. Ζούρα, μικρόφωνο ჩάρτით. Μάργκβελασβίλη, Ζούρα. Μικρόφωνο ჩάρτია. გესმით ხომ? ისმის ჩემი. დიახ. მოგესალმებით მამაო. Σας χαιρετώ. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ თანადგომისთვის. რა ჩვენი მრევლის წინაშე და Καταρχήν θέλω να σας ευχαριστήσω πάρα πολύ τα μέγιστα για τη συμπαράσταση που δείχνετε προς την ενορία μας. ამასთან ერთად მინდა ასევე დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ჩემს პატარა ბიჭს თქვენი ნაჩუქარი ჯვარი კიდია. ჩვენ სახლში გვაქვს თქვენი ნაჩუქარი ხატები და მთელი გულით მინდა რომ მადლობა გითხრა. Και επίσης θέλω να σας ευχαριστώ από όλη την ψυχή μου, διότι ο μικρός μου γιος φοράει το σταυρό που του δώσατε εσείς και έχουμε και κάποιες εικόνες από τα που μας δώσατε εσείς οι δύο χείρος. ეხლა რაც შეეხება ჩემს კითხვას. Έχω την εξής ερώτηση. როგორც ეხლა თქვენთან ვსაუბრობ, ზუსტად ესე ვარ დარწმუნებული, რომ სიკვდილი არ არსებობს. Όπως είμαι σίγουρος ότι μιλάω τώρα μαζί σας και εγώ είμαι σίγουρος ότι ο θάνατος, όπως είπατε, δεν υπάρχει. ჩემი შვილი სანამ გარდაიცვლებოდა 30 წლის იყო ჩემი შვილი როცა გარდაიცვალა. იგი მორწმუნე იყო, ჩემი აზრით კარგი ქრისტიანი იყო. Ο γιος μου όταν κοιμήθηκε ήταν 30 χρόνων και εγώ μέσα μου έχω την πεποίθηση ότι ήταν βαθιά πιστός άνθρωπος. ბოლოს მან მითხრა რომ ისე ესე იგი ღმერთ რომ ცხონდეო მითხრა ჩაღრმავებულად იყო რაღაც თვითონაც და რო ცხონდეო მითხრა უკვე სიკვდილის პირას იყო და სულ ითხოვდა რომ მამა წამიყვანე აი ამას იძახოდა და მოუხმობდა რა თქმა უნდა უფალს. Όταν ήταν στα τελευταία το μόνο που ποθούσε ήταν να σωθεί και έλεγε στο Θεό πατέρα μου πάρε με, λέει, έτσι έλεγε. და მე მითხრა რომ ცოცხალმა უნდა მიაღწიო მამაო უფლამდეო. ანუ შენი სული არ უნდა მოკვდეს მანამდე ვიდრე შენ ცოცხალი ხარო. Και μου έλεγε აუცილებლად გაცხონებსო. Και μου έλεγε ότι πρέπει, μου λέει, να βρεις τον Κύριο πριν πεθάνεις. Δηλαδή πριν φύγεις από αυτή τη ζωή πρέπει να έχεις βρει και να ενωθεί με το Θεό. და მე რო ვკითხე მამი როგორ უნდა ვიცხოვრო უშენოთ მეთქი. Και όταν το ρώτησα πώς θα ζήσω, λέω, χωρίς εσένα, როგორც სულ ერთიაო, როგორც გინდა ისე იცხოვრეო, მხოლოდ გქონდეს სიყვარულიო და ღმერთთან ყოფნაო. აი ეს ორი რამე გააკეთებოდა. დანარჩენი როგორც გინდა ისე იცხოვრეო. μου απάντησε να έχεις την αγάπη και να ζεις κοντά στο Θεό. Παρακάτω λέει κάνε όπως γνωρίζεις και θέλεις. Ήταν φωτισμένο παιδί. ღმერთმა გაუნათლა გონება. დიდება უფალს. Ναι, δόξα τω Θεώ. ეხლა ჩემი კითხვა რაშია და რა მაინტერესებს. Και αυτό που με ενδιαφέρει τώρα. ერთის მხრივ გვაქვს მინდა წერილი, სადაც პავლე მოციქული გვეუბნება რომ თქვენი მიცვალებულებისთვის ილოცეთო და ამას თქვენ გითხარით ეს დღეს.
Автопомасипаде σήμερα το λέει και ο Απόστολος να προσευχόμαστε για τους κεκοιμμένους. და მეორე არის სახარებაში 10 ქალწულის იგავი. Από την άλλη έχουμε στο Ευαγγέλιο την παραβολή των 10 Παρθένων. სადაც 5 უგნური ქალწული, მით უმეტეს რო ქალწულია, ესე იგი მას აქვს სათნოება ალბათ ყველაზე დიდი. ვერ შოულობს ამზეც, ვერც გონიერი ქალწულები აძლევენ, ვერც აქეთ უკან სასყიდელში, ანუ სავაჭროში რო ბრუნდება აქიდან ვერ იღებს და მოკლედ საბოლოო ჯამში რჩება რომ არ გიცნობთო უფალი ეუბნება. Οι καημένες οι μωρές Παρθένες βρέθηκαν σε πολύ δύσκολη θέση. Ούτε στην αγορά μπόρεσαν να αγοράσουν το λάδι, ούτε οι καλές Παρθένες τους το έδιναν και φαίνεται για να έχουν και παρθενία, φαίνεται ήταν που είναι η μεγαλύτερη αρετή, είχαν και άλλες αρετές. Am იგავს თუ დავეყრდნობი მე მხოლოდ დავუშვათ აქ მე ვხედავ რომ დრო მხოლოდ ამ ცხოვრებაში მაქვს და იმ ცხოვრებაში აღარა მაქვს შესაბამისად აქ უნდა ვიცხოვრო ისე რომ ღმერთამდე მივახციო. Αυτό μας δείχνει ότι όλο ό,τι μπορούμε να κάνουμε πρέπει να προλάβουμε σε αυτήν την εδώ ζωή. Μετά δεν υπάρχει χρόνος. Ούτε δυνατότητα. აი აქიდან ლოცვები არც დრო აღარ გვექნება მე სიკვდილის მერე რამე შევცვალოთ და არც შესაძლებლობა. დიახ. კი, გეთანხმებით და ამას ვამბობ რომ აი აქიდან ჩვენი ლოცვები, რა თქმა უნდა, მე ამ ლოცვებს ყველაფერს ვაკეთებ, რაც შემიძლია ჩემი შვილისთვის და ვევედრები უფალს მისი უკვდავი სულის საცხონებლად. მაგრამ აქიდან ჩვენი ლოცვა როგორ ეხმარება ჩვენს გარდაცვლილის სულებს ამიგავზე დაყრდნობით დაუშვათ. Όταν αν είμαστε στις μωρές Παρθένες, εγώ βέβαια τα τηρώ όλα αυτά και προσεύχομαι για τον γιο μου, αλλά αν είμαστε στις μωρές Παρθένες π.χ. και πώς τότε η προσευχή θα βοηθήσει τους κεκοιμμένους. Οι μωρές Παρθένες μας δίδουν το μήνυμα. Ούγνουροι καλτσούλεμπι ჩვენთვის არის გაკვეთილი მხოლოდ Να რისი. μην έχουμε παρθενία ενδεδειμένη με εγωισμό και σκληρότητα. ეს იგავი თქვა უფალმა იმისთვის, რომ ეჩვენებინა, რომ არ უნდა კონდეს ქალწულება და არანაირი სხვა სათნოება ეგოიზმთან შეზავებული. Γι' αυτό έλεγε ένας μεγάλος ασκητής Ρώσος, σύγχρονος, ο γέροντας Τείχων, ο γέροντας του Αγίου Παϊσίου. ამიტომ ამბობდა წმინდა ჩვენი აზრით წმინდა ტიხონი, რომელიც იყო წმინდა პაისის მოძღვარი, Κατ' εμέ είναι ათონელი. Άγιος κι αυτός. წმინდანია ჩვენი გაგები წმინდანია. ის. Έλεγε στην κόλαση θα δείτε ამბობდა მამა ტიხონი, რომ ჯოჯოხეთშიო έχουμε πολλούς υπερηφάνους παρθένους. ჯოჯოხეთშიო ბევრი ამაყი ქალწულია. Όσο μπορούμε ταπείνωση. ეს ანუ საჭიროა სიმდაბლე. Η παρθενία είναι μεγάλη αρετή, ქალწულება არის ძალიან დიდი αλλά να είναι ενδεδειμένη από την ταπεινοφροσύνη. სათნოება, მაგრამ საჭიროა რომ იყოს შემოსილი სიმდაბლით. არა δεν έχει σχέση με την ευχή των κεκοιμμένων. Όχι, δεν είναι άλλο πράγμα. ამიტომ არა ნუ დავკავშირებთ ასე პირდაპირ ჩვენ ლოცვას მიცვალებულებთან. ეს სხვადასხვა მიზეზით თქვა უფალმა. πώς τον έλεγαν. კიდევ ერთხელ მადლობა რომ Πώς τον έλεγαν τον γιο σας, πώς τον έλεγαν. შვილს რა ერქვა? ბასილი ერქვა, ბაჩანა ერქვა, მაგრამ ნათლობის სახელი ბასილი იყო მისი. τον είχαμε βαπτίσει Βασίλειο. Βασίλη. Και εγώ Βασίλης λεγόμουν όταν. მეც ერთში ბასილი მერქვა. Να τον μνημονεύουμε. ჩავიწერთ და ჩვენს Το მოვიხსენებთ. ρώτησα το όνομά του. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. σας ευχαριστώ πολύ. არჩილ შოქჩაძე. არჩილი მიკროფონი ჩართეთ. დაგლოცეთ მამა ეფრემ. ევლოგიტე გერონტ. Ο Κύριος. ასეთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება რომ გვესაუბროთ ტრაგედიის აზრისა და მნიშვნელობაზე ადამიანის გადარჩენის საქმეში. ანუ რა არის ტრაგედიის ოტიოლოგიური, ანუ გამოხსნელობითი დატვირთვა. ნებისმიერი ტრაგედიის გულისხმობთ. ხო, თუნდაც ამ შემთხვევაში კონკრეტულად აგულისხმობთ აი შვილო გარდაიცვლება. გურიდენ ამას
μπορείτε να μας εξηγήσετε τι σωτηριολογική σημασία έχει κάθε τραγωδία που συναντάμε, αντιμετωπίζουμε στη ζωή μας και αφού μιλάμε σήμερα αυτό το συγκεκριμένα, τι ρόλο παίζει στο έργο της σωτηρίας μας τέτοια απώλεια στην οικογένεια π.χ. Οπωσδήποτε οι μεγάλοι πειρασμοί και οι μεγάλες απώλειες ყველა დიდი განსაცდელი და ყველა έχουν დიდი και μεγάλη დანაკარგი ωφέλεια. ძალიან სასარგებლოა ჩვენი სულებისთვის. Διότι ό,τι υπάρχει ο άνθρωπος σε αυτή τη ζωή Რატო? იმიტომ რომ რაც წუხარებას ვიგემებთ ამ και ქვეყანაში αντιμετωπίσει κατά Θεόν, და მაგრამ ყველა ამაზე რეაგირებთ συμβάλλει προς τον αγιασμό του. ღვთის სათნოდ, ეს ყველაფერი ხელს უწყობს იმაში, რომ ნაბიჯი გადავდგათ ჩვენი სიწმინდისკენ. Ενθυμούμε κάτι που μου έλεγε ο Άγιος Παΐσιος. წმინდა პაისის უთქვავს ისევ. Όταν εμφανεί στην Αγία Ευθυμία στο κελί του. იცით რომ მას გამოეცხადა წმინდა Αυτή ეფემია. την ώρα, παιδί μου, βαθύ απόγευμα. სხვათა შორის ეს დრო იყო, საღამო დრო იყო. Και ερχόταν μια γυναίκα ντυμένη στα μαύρα, ვიღაცა ქალი მოვიდა უცბად, ახალგაზრდა გოგო მოვიდა μόλις მის την είδα, სტენაკში. ενώ μέσα μου είπε ότι ήταν μια δόκιμη στη Σουρωτή που του έλεγε εγώ θα έρθω στο κελί σου και ας με βάλουν φυλακή. საოცარი შემთხვევა იყო, მეუბნებოდა რომ მეგონაო რომ ეს იყო ერთ-ერთი მორჩილი სუროტის მონასტრიდანო, იმიტომ რომ მეუბნებოდა რომ ისე Μην მიყვარხარ νομίζεις τι κάνεις έτσι το πράγμα. არა მაინტერესებდა ყველაფერს დავარღვევო და მოვალ Εγώ ათონზე του λέω θα έρθω και ας με βάλουν φυλακή. ჩამოვალ მეო ათონზეო და თუ გინდაო ციხეში ჩამსვა. Θα βρω τρόπο να έρθω του λέει. მაინც რაღაცნაირად რომ მოვალ ერთი. Και μόλις είδα που έρχεται μια γυναίκα έξω από το κάγκελα, და წარმოიდგინეთ τρελή ახლა იყო. ათონზე მონაზნის სცენაში საღამოთი შემოდის ქალი. και μόλις ήρθε κοντά και την είδα και μου λέει μια Αγία Ευθυμία. და უთხრა მე ვარო წმინდა ეფემია. Την έβαλα, είπε το Τρισάγιο, პირჯვარი გადაიწერა სამებას βάλαμε თაყვანისთან. μετάνες μαζί στο Χριστό, στην Παναγία, στην Αγία თაყვანი Τριά. ვეცითო მიყვებოდა თვითონ თაყვანი ვეცითო Τότε ქრისტეს την προσκύνησα, და მაშინო მეცო თაყვანი ვეციო ასო. είχαν για 8 ώρες συνομιλία. 8 საათი ვილაპარაკეთო ესე მითხრა. Αλλά αυτό που του είπε, που έχει άμεση σχέση με την ερώτηση, მაგრამ ის რაც დარჩა განსაკუთრებით გულში და აქვს პირდაპირ კავშირი თქვენს του კითხვასთან, λέγει Πάτερ Παΐσιε, მამა პაისიო მითხრა, αν ήξερα τη δόξα μου τώρα απολαμβάνω στον ουρανό, რომ ცოდნოდაო რა დიდება მელოდაო ზეცაში, θα ευχόμουν να μου έκαναν 100 φορές πιο φοβερά βασανιστήρια για να έχω μεγαλύτερη δόξα. 100-ჯერ მეტ სატანჯოს მოვითმენდიო, რომ უფრო დიდი ნეტარება მქონოდა. Και αν δούμε το μαρτύριο, πώς το περιγράφουν για αυτό που τις μάρτυρες Αγίας Ευθυμίας, და თუ წაიკითხავთ მის ცხოვრებასა და წამებას, შეძრწუნდებით, ისე საშინლად მოგწეს. και παρόλο που εδέχθη φρικτό μαρτύριο, და დაფიქრდით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასე εντούτοις საშინლად προτιμούσε მოგდა, φρικτότερο μαρτύριο საშინლად ტრაგიკულად მოგდა. και να έχει μεγαλύτερη δόξα, γιατί αγαπά τον Χριστό. უნდოდა მეტი კიდე სატანჯველი, იმიტომ რომ Άρα შეყვარდა λοιπόν, ქრისტე οι მთელი გულით. περιπέτειες, παιδί μου, οι ანუ ασθένειες, მთელი οι ყველაფერი, φρικτοί θάνατοι, განსაცდელი, მოულოდნელი სიკვდილი, დანაკარგები, όλα αυτά συμβάλλουν στον αγιασμό ეს μας. ყველაფერი ჩვენ სულ წმენს. Και θυμάμαι τον Άγιο Παΐσιο που μου έλεγε πάλι, და ისევ წმინდა პაისი მახსენდება ხა, παιδί μου, ამბობდა, όταν θα πεθάνουμε როდესაც και η გარდავიცვლებითო ψυχή μας πηγαίνει προς το θρόνο του Θεού, და ჩვენი სულიო უფლის საყდრისკენ დაიძვრებაო, οι μάρτυρες υπερασπίσεώς μας მისი დამხმარეები, შემწეები იქნებაო, είναι η θλίψη στη ζωή μας. ყველა ის მწუხარება, რაც ამ ცხოვრებაში გამოცადეთ. Μεγάλο πράγμα. ძალიან მნიშვნელოვანია. გმადლობთ. დიდი პატივისცემა და სიყვარული ჩვენგან თქვენ. Όλοι სევაზმოკი აღაბი მას პროცესასკებთ. Παναγία μαζί σου. ღვთისმშობელი იყოს თქვენთან ერთად. მტვარისა ტამლიანი. მთვარისა მიკროფონი ჩართით. აი ახლა ჩაერთო. ჩაერთო. დაგლოცეთ მამა ეფრემ. ევლოგიდე იერონთა. Ο Κύριος ერთმა დაგლოცეთ. მე ვარ 9 შვილის დედა. είμαι μητέρα 9 παιδιών. Α,
πόσο αγαπώ τους πολυτέχνους როგორ მიყვარსო მრავალშვილიანები. και γιατί είμαι και εγώ μέλος πολυτέχνου οικογένειας. მეც მრავალშვილიანი ოჯახის წევრი ვარ. 7 τα αδέλφια. 7 და-ძმა ვიყავით, ვართ. Γι' αυτό πολύ αγαπώ τους და πολυτέχνους ამიტომ განსაკუთრებით και მიყვარს προσπαθώ έτσι მრავალშვილიანები. όσο μπορώ να συμβάλλω ώστε να ελαφρώνεται ο σταυρός τους εδώ στην Ελλάδα. და საბერძნეთში ვცდილობ, რომ მრავალშვილიანებს რითაც შემიძლია Αλλά τώρα ჯვარი έχουμε შეუმსუბუქო. κάποιο σχέδιο για εσάς τους γεωργιανούς πολιτεύους κάτι να κάνουν. ეხა კი იმას ვფიქრობ, ქართველ მრავალშვილიანებს როგორ შეგიმსუბუქოთ ყოფა. ჩემი კითხვა რა შემდგომარეობს? მეოთხე შვილი შემეძინა 8 თვის დაიბადა, 8 თვიანი და გარდაიცვალა, რამოდენიმე საათი იცოცხლა, მეტი არა და სამწუხაროდ მოუნათლავი To tetαρτო მასპედი genetike ოხტომინონ ezise elahistes ores και δεν προλάβαμε να το βαπτίσουμε. Ο Θεός δεν αδικεί κανένα. ღმერთი არავის უსამართლოდ არ მოეპყრობა. Είναι η πηγή πάσης δικαιοσύνης. ღმერთი არის შემიძლია მიზრუნო მის სულზე, აი რა უნდა გავაკეთო. τι μπορώ να κάνω για την ψυχή του, δηλαδή επειδή δεν έχει όνομα δεν μπορούμε να μνημονεύουμε. Ό,τι μπορείς κάνε. რასაც რაც Ο Θεός θα შეგიძლიათ, το κανονίσει. რაც შეგიძლიათ და რასაც გული გეტყვით, ყველაფერი გააკეთე. ღმერთი Ο ყველაფერს γέροντας ο იღებს. Ιωσήφ Φάρισα. Ιβαρίσα, Φάρισα σημαίνει σελήνη έχει μέσα. ναι, έλεγε το εξής. ჩვენი მოძღვარი ამბობდაო, Στην άλλη ζωή იქით ცხოვრებაშიო, δεν θα βρεθεί κανένας, μα κανένας άνθρωπος επί της ერთი γης ადამიანიც არ იქნებაო, που να του πει Χριστέ μου εμένα με ვინც αδικείς. ეტყვისო, რომ უფალო, უსამართლოდ მომეკეციო. Αυτό να το, μην το ξεχνάς ποτέ. ესო არასდროს არ დაგავიწყდეს. დიდი მადლობა. Ευχαριστώ Καλή. πολύ. Ευχαριστώ. მანანა ჩიკოვანი. მანანა ჩიქოვანი, მიკროფონი ჩართეთ. ჩაირთო. შვიდობა მოგცეთ ღმერთმა. O Θεός να σας δώσει ειρήνη. Αμήν. Αμήν. გამოერთო მიკროფონი, მანანა. Μικρόφωνο. ეხა ჩაირთო. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მამა ეფრემ, მოხარული ვარ, რომ თქვენ გისმენთ ამ საღამოს. Ευχαριστώ για τη δυνατότητα αυτή που έχουμε και ευχαριστώ που έχουμε τη δυνατότητα να σας ακούμε απόψε. Ο πατήρ Θεόδωρος είναι ο ειδικός Μάμα αυτός. Θεοδόρες μადლობა გმართებს პირველ Αυτός რიგში. είναι που μας κοντά. ეგ არის ვინც ამ ყველაფერს აგვარებს. მამა თეოდორე, ჩვენ პირადად არ ვიცნობთ ერთმანეთს უფრო სწორად თქვენ არ ვიცნობთ. მე თქვენ ძალიან ხშირად გისმენთ. ძალიან ხშირად და ძალიან დიდი სიმშვიდე მოგაქვთ თქვენ ჩემთვის. Εμείς εσείς δεν με γνωρίζετε όπως ούτε ο πατήρ Θεόδωρος δεν με γνωρίζει, αλλά εγώ σας ακούω τακτικά και οι ομιλίες σας μου φέρνουν πολύ γαλήνη στη ψυχή. Μακάρι. სულ მალე რაღაც 4-5 თვეში 6 წელი გავაჩემი არ გაგონილი ტრაგედიიდან. ვინც საქართველოში ცხოვრობდა იმ პერიოდში, აუცილებლად გეხსოვებათ თბილისში გლდანში დატრიალებული ტრაგედია. წლინახევრის ნია მე-9 სართულიდან გადმოვარდა, მისი დედა 28 წლის ნინო გაფრინდა იმ ფანჯრიდან. ერთად დამეკარგა ორი უახლოესი ადამიანის შვილი და შვილიშვილი. Σε μερικούς μήνες θα κλείσει 4 μήνες που από τη μεγάλη μας τραγωδία πριν 6 χρόνια, ίσως ακούσατε και εσείς, είναι πολύ γνωστό, η εγγονή μου 1,5 χρόνων και η κόρη μου 28 πέσανε από το παράθυρο από το μπαλκόνι και σκοτώθηκαν. Σε μια μέρα έχασα 2 πιο αγαπημένα πρόσωπα. Μεγάλο δοκιμασία. Τι κάνσατς θέλει. მე მანამდე ტაძარში არ დავდიოდი. Εγώ δεν πήγαινα εκκλησία μέχρι τότε. თუმცა ყოველთვის თავს თვლიდი ნამდვილ ჭეშმარიტ ქრისტიანად. არ მარხულობდი, არ მყავდა მოძღვარი.
მე მყავს დიდებული მოწყარი, შესანიშნავი ადამიანი. მამა გურამი. Δεν πήγαινα εκκλησία, δεν νηστεύα, δεν είχα πνευματικό και παρόλα αυτά θεωρούσα τον εαυτό μου πιστή γυναίκα. Και τώρα έχω ένα πνευματικό που λέγεται Πατήρ Γκουράμ. მე ვცდილობ ისე მოვიქცე, როგორც ნინოს გაუხარდება. Προσπαθώ να ζω με τον τρόπο που θα χαιρόταν η κόρη μου. მადლობა უფალს არ გავუბოროტებულ ვარ, რომ ბავშვები არ მიყვარდეს. მით უმეტეს ჩემთვის მე მასწავლებელი ვარ და ძალიან ძნელია, როდესაც ბავშვებთან ტრიალებ, ასეთი დიდი მძიმე ჯვარი უნდა ვატარო და გავიღიმო, მოვეფერო, ვიყო მშვიდად. Ο Θεός μου έδωσε δύναμη να μην σκληρεθεί η καρδία μου απέναντι ιδιαίτερα στα παιδιά, διότι είμαι και δασκάλα και αναγκάζομαι συνέχεια να συναναστρέφομαι με τα παιδιά και καταλαβαίνετε όταν βλέπω τα παιδιά ανακατεύεται όλο το εσωτερικό μου είναι και παρόλα αυτά πρέπει να χαμογελώ, να είμαι ευδιάθετη. ერთი შეკითხვაც არ არის ეს, მე რჩება მჭირდება თქვენგან. Μια ερώτηση, ίσως πιο πολύ συμβουλή θα ήθελα από εσάς. დავდივარ წირვაზე, მაგრამ იცით, ესეთი დამძიმებული მოვდივარ იქედან. ცრემლის მერე მე რამდენადაც ვიცი, სიმშვიდე უნდა იგრძნოს ადამიანმა. ჩემთვის ყოველი დღე ერთნაირია. Πηγαίνω στη λειτουργία, πηγαίνω ακολουθίες και κλαίω πολύ και ξέρω ότι όταν δακρύσει κάποιος, κανονικά μετά έρχεται μια ηρεμία, μια γαλήνη στη ψυχή, μια ειρήνη. Αλλά εγώ, για μένα, όλες οι μέρες είναι ίδιες. Έρχομαι, επιστρέφω από τη λειτουργία, πάλι με βεβαρημένη καρδία. Είναι από τον πόνο που έχεις. Μάλλον ეგარი გული გაქვთ დამძიმებული დიდი ტკივილის გამო, რაც გამოიარეთ და რასაც გადიხართ Που კიდე. είναι πολύ μεγάλος μέσα σου. ძალიან დიდი ტკივილს ატარებ. Αλλά ευτυχώς είναι η χάρις και αντέχεις αυτό το πράγμα. ის რომ დღემდე გაუძელით და Αν δεν ήταν η ნორმალურად χάρις, ხართ. არის μπορούσε რომ κάτι να οδηγηθεί και στο ψυχιατρίο. საღვთო მადლი გეხმარება, თორემ მანანა ასეთი განსაცდელის მერე ადამიანების საფსიქიურ სამართო ფსიქოიატრიაში ხდებიან. Η χάρις βοηθάω. ეს ნიშნავს არ დაგავიწყდეთ ეს Κρατάς არის τα πόδια σου. ხელშესახები და დამტკიცებულება იმისა, რომ ღმერთის მადლი თქვენთან ერთად არის და გაძლიერებთ. Η παρηγοριά, κόρη μου, δεν είναι ούτε από τους ανθρώπους που μας λένε κάνει υπομονή κλπ. იცოდეთ მანანა, რომ ადამიანს არსებით ნუგეშს ადამიანისგან ვერ მიიღებთ. შეიძლება ადამიანებმა დაგვამშვიდონ, თბილი სიტყვები გვითხრა. Παράκλητος. ნუგეშს გცემთ, ნუგეშის ცემა შეუძლია მხოლოდ ნუგეშინის მცემელს. Το πνεύμα της αληθείας. ჭეშმარიტების სულს, წმინდა სულს, Το πανταχού παρόν και τα πάντα πληρώνει. რომელიც ყოველგან არის და ყოველსავე აღავსებს. Αυτός είναι ο αληθινός παρηγορητής. ის არის, ვინც შეუძლია ნამდვილი ჭეშმარიტი ნუგეში მიცეს ადამიანს. უღრმესი მადლობა. ღმერთო ჩემო, სასწაულის საღამოა დღეს ჩემთვის. ძალიან გთხოვთ, ნინო ლოცვებში Πώς είναι მოიხსენიე. το όνομα ნინო, του? შვილიშვილს რა ერქვა? შვილიშვილს და ორივეს ნინო და ნინო და ნია. ნია. ნინო და ნია. Γράφεται όμως. ჩავიწერთ მანანა და Να მოვიხსენეთ. τα μνημονεύουμε. უღრმესი მადლობა. ღმერთმა სიკეთე მოგცეთ. Ο Θεός να σας δώσει όλα τα Γι' αγαθά. αυτό και εμείς οι μοναχοί, Μάνα. μάνα, όσο μπορούμε κλείνουμε τις πόρτες της ανθρώπινης παρηγοριάς ამის მიზეზია მანანა ისიც რომ ჩვენ მონაზვნები ადამიანური ნუგეშის πάρουμε ყველა ένα კაცს ξυλოκλήδι. კეტავთ. რატო? θεία παρηγοριά. რომ გავუხსნათ კარიბჭე ღმერთის ნუგეშს. რომ როცა ვიკლებთ ჩვენით ადამიანურ ნუგეშს, მოდის საღვთო ნუგეში და მალამოსავით ედება ჩვენ გულებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. άλλη μια φορά. Πολύ ευχαριστώ. Παναγία μαζί σου. ღვთისმშობელი იყოს თქვენთან. დიდი Να την მადლობა. παρακαλείς την Παναγία, να την παρακαλείς. ღვთისმშობელს თხოვეთო Γιατί განსაკუთრებით. αυτή ξέρει από πόνο του. იმიტომ რომ ეს ტკივილი გამოვლილი აქვს მას.
Θα της δεις Παναγία μου, ξέρεις εσύ από πόνο. უთხარით ხოლმე ღვთისმშობელო, შენ იცი ჯერ ერთი ტკივილი რა არის და მე იცი შვილის დაკარგვა რა არის თქო. ძალიან მიჭირს 8 ოქტომბერი, როცა ჩემი ორი გოგო ერთდროულად გაფრინდა და ძალიან მიჭირს წითელი პარასკევი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი დედა იმ დღეს ტიროდა. E a mena δύο μέρες είναι η πιο φρικτές. Είναι 8 Οκτωβρίου όταν πέθαναν τα δύο κορίτσια μου και η Μεγάλη Παρασκευή που η καλύτερη μητέρα στον κόσμο εκλέγε. Ας δούμε δόξα τω Θεώ. Დიდება ღმერთს ყველაფრისთვის. დიდი მადლობა. Ευχαριστώ πολύ. დიდი მადლობა. Eka Kobaidze. ეკა კობაიძე მიკროფონი ჩართეთ. გამლოცეთ გერონდა. ევლოგიტე გერა. Ο Κύριος. როგორ ვანუგეშოთ ადამიანი მძიმე განსაცდელისაგან. Όταν κάποιος εννοεί κάποιος από τους κοντινούς μας ανθρώπους έχει πολύ βαρύ σταυρό, πολύ μεγάλο πειρασμό, πώς να τον παρηγορήσουμε εμείς. Πρώτο με την προσευχή μας. Უპირველეს ყოვლისა ლოცვით. Το πρώτο. პირველი რაც არის ლოცვა. Και όσο μπορούμε, αν μπορούμε, να είμαστε σήμονες Κυριναίοι στο Σταυρό του. და შეეცადეთ რომ მათ გვერდში იყოთ როგორც სვიმონ კვირინელი და რითაც შეგიძლია და რასაც შეძლებთ ყველაფერი მთელი გაუმართეთ. მადლობა გერონდა. დაგულოცეთ. Ευχαριστώ Γιώργο. Tinatin Gabrigzje. თინათინ გაბრიჩიძე მიკროფონი ჩართეთ. დია. მოგესალმებით მამა ეფრემ. მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრის. Σας χαίρετο Γέροντα, χαίρομαι πολύ που σας συναντώ. Παναγία μαζί σας. Შობელი იყოს თქვენთან. მადლობა. ჩემი ბიჭი 15 წლის იყო სიმსივნით გარდაიცვალა და ყოველთვის გრძნობთ რომ გვეხმარება. Ο γιος μου ήταν 15 χρονών όταν κοιμήθηκε από καρκίνο. Και παραδόξως όλοι μας στην οικογένεια αισθανόμαστε ότι σαν να μας βοηθάει. Βοηθάμε. გვეშინია კიდევაც აუცილებლად გეხმარებათ. Και θυμόμαι τον Άγιο Παΐσιο που μου έλεγε წმინდა პაისი ამბობდა ότι ο καρκίνος, παιδί μου, έβαλε πολλούς στον παράδεισο. ერთხელ მითხრა რო იცოდეო რამდენი ადამიანი შეიყვანა კიბომო სამოთხეში. Γιατί ο πόνος μαλακώνει τον άνθρωπο. იმიტომ რომ ტკივილი რომელიც სიმსივნეს ახლავს Είναι σαν τους φεγγάρι. არბილებს ადამიანის გულს, იმ ადამიანისაც და გარშემოს Και όσο გულისხმობს. μαλακώνει η καρδία αποθεί τον Θεό. და რაც ადამიანის მეტად გული რბილდება და ხდება ღრუბელივით, უფრო მეტად უყვარს ღმერთი. ჩვენ გრძნობთ და ხანდახან გვეშინია კიდევაც რაღაც ვთხოვოთ, მაგრამ Meriges φορές το αισθανόμαστε, βιώνουμε, αλλά και φοβόμαστε καμιά φορά μας έρχεται αυθόρμητα να τον παρακαλέσουμε κάτι, αλλά από την άλλη φοβόμαστε να μην αμαρτήσουμε μια φορά. Μη φοβάστε. Νου γεσίνια το τχόωτο. Άνετα, όπως αισθάνεστε. Როგორც ο γούλι μη γიწευτο, είσαι λαπαρακετούτα. Του τχόνατς μόγδι το γούλზე, ο τχόβετο. Εκείνος που βρήκε παρησία και το παιδί αυτό 15 χρονών που ήταν, Πατάρα ბიჭი და თანასერო გავან ქვეყნიდან είναι ο άγγελος στον ουρανό. აქვს რაღაც სიტყვა სათქმელი. Και ήταν έναν πρέσβην άγγελο στον ουρανό. და ოჯახმაც პატარა ანგელოზი შეიძინა უფლის საყდრის წინაშე. მადლობა, მადლობა. Ευχαριστώ. Ευχαριστώ. Barbara Gelashvili. Kalbadoni Barbare Gelashvili. Είναι συνονόματος του πατέρ Νεκτάρη. ცეთ მეუფე ეფრემ. Βλογείτε Γέροντα. Ο Κύριος. Με έρθμα τα γλώσσα. მე მაინტერესებს როგორი არის ადრეულ ასაკში გარდაცვლილი ბავშვების პიროვნული არჩევანი და მათი აღზრდა სასოფლოში როგორ ხდება. Όταν τα παιδιά πεθαίνουν, η προαίρεσή τους πώς κρίνεται των παιδιών, όσοι πεθαίνουν τα παιδιά, η προαίρεσή τους πώς κρίνεται από το Θεό και πώς μεγαλώνουν οι ανδρώνοντες στο παράδεισο. Όταν πεθαίνουν, δεν είναι, μπορεί να είναι μικρά παιδιά και να πεθάνουν, μετά είναι όριμοι άνθρωποι όλοι όσοι φεύγουν, όποια ηλικία και αν είναι.
ისენიო აქ არიან პატარა ბავშვებიო, თორე იქო ყველა ზრდასრული არიან. Εγώ μια οικογένεια από την Κύπρο. ერთი ოჯახია, ჩვენი ძალიან ახლობელი ოჯახია Και კვიპროსზე. πέθανε το αδερφάκι τους, Αντίπας λεγότανε, შვილი გარდაიცვალა, ანტიპა დაარქვეს ბავშვს. 8 ημερών. 8 დღისა გარდაიცვალა ბავშვი. Το შვილი. βάφτισαν მონათლეს. κανονικά και μετά φανερόταν στα αδέρφια του 18 χρονών, 20 χρονών, 17 χρονών. Ήταν ο ίδιος 18. Όχι, ο ίδιος ήταν 8 ημερών. Όχι, όταν εμφανιζόταν ήταν Ναι, μόλις μεγάλος. 18. და რამდენჯერმე ეცხადებოდა და შეიძლება ვთქვათ ეცხადება ოჯახის წევრებს. ზოგჯერ არის και τους 18 έλεγε. წლის ბიჭის გამოხედულება, ως ზოგჯერ μεγάλος 20 მეტის, Ως μεγάλος άνθρωπος εμφανιζόταν. ზოგჯერ დიდი კაცის Και λέει είμαι ο Αντίπας, ο αδελφός. და რო ვერ იცნეს, მე ანტიპა ვარო, თქვენი ძმა Δεν ვარო. έκανες καλά που επλήγωσες τη μαμά σου. და შენიშვნავს ეუბნება ხოლმე, შენო არასწორად მოიქეციო, რომ დედას აწყედი. Έλεγε σε άλλο, δεν έκανες καλά που δεν πήγες εκκλησία σήμερα. Κυριακή». დღესო რატო არ წახვედიო ეკლესიაშიო მეორეს უთხრა. Έτσι. Σε σωσμένοι είναι τέλεια. ხონებულები არიან სრულყოფილი ადამიანები. ასაკითაც. დიდი მადლობა. მეუღლე. ნინო გიორგაძე. ნინო გიორგაძე, მიკროფონი ჩართეთ. ქალბატონო, ჩაირთო. დავლოცეთ მამაო. ევლოგიდე ირო. Ο Κύριος. ერთმა დაგლოცეთ. მამაო, მე 23 წლის ბიჭი გარდამეცვალა ავარიით. Yo muy tan 23 χρονών και πέθανε σε ένα ατύχημα. Βιοτροχείο. ხო და ძალიან ბევრი რაღაცა მინიშნება და ძალიან ბევრი ნუგეში მივიღე ჩემი შვილისგან. უამრავი. თითქმის კითხვაზე პასუხი მივიღე. Μετά τον θάνατό του, σχεδόν όλες οι απορίες που είχα λύθηκαν και λαμβάνω και κάποια, πώς να το πω, σημάδια, αντιλήψεις από τον γιο μου, κάποια βοήθεια. Όταν είσαι ζωσμένος οπωσδήποτε. Που τσχόντευα αδαμιάνι, μέρε თავისიანებს ეხმარება. Και το δυστύχημα να ξέρετε, κυρία Νίνο, Τα ქალბატონო ნინო, ისიც იცოდეთ, რომ είναι εξαγνιστικό. ეგეთი უბედური შემთხვევები Εξαγνίζει από κάθε მინდავს ადამიანის სულს ძალიან ბევრი ცოდვისგან, რო არ თქვათ ყველასგან. ასუფთავებს ადამიანის სულს. მამაო, είναι χορευτηρίο. როგორც ოქრო გამოდის ბრძმეთში, ესე გადის სული, როდესაც ეგეთ უბედურ შემთხვევაში გარდაიცვლება. და იწმინდება ამ ჟანგისგან, რა ცოდვის ჟანგისგან იწმინდება. დიახ, მე ვნახე ჩემი შვილი ზეციურ ნათელში, მამაო. საოცრებები გაჩვენა ჩემმა შვილმა. Είδα, δηλαδή ο Θεός μου έδειξε τον γιο μου σε μια ουράνια δόξα. Θαυμαστά πράγματα. Βέβαια, πολλοί βλέπουν. Χτέβα ასეთი რამე, არ გაიკვირვთ. და ერთი კითხვა მაქვს, მამაო, აი ερώτηση έχω. დაბადებამდე, ირაკლის დაბადებამდე, ირაკლი ქვია ჩემს შვილს. რამოდენიმე დღით ადრე ვნახე სიზმარი. ხილვა. Πριν γεννηθεί ο Ηρακλής, έτσι λεγόταν, είχα μια, πώς να το πω, όνειρο, να το πω, όραμα, να το πω, μερικές μέρες πριν γεννηθεί. ბიჭი გეყოლება და მოგიკვდებაო. Σαν άκουσα μια φωνή, θα έχεις αγόρι, τότε δεν υπήρχαν μέσα να διαγνώσουν, θα έχεις αγόρι, αλλά θα πεθάνει νωρίς. და რა იყო მამაო ეს? Τι μπορούσε να είναι αυτό, Γέροντα? Μπορεί και χάρη σε πληροφορίες να σε προετοιμάσει. არის ხოლმე, რომ ღმერთი ადამიანებს აუწყებს სხვადასხვა გზით, რომ მოამზადოს ადამიანები რაღაცა მოვლენისთვის. თუმცა მაინც მომზადებელი ვიყავი. თუ შეიძლება მოიხსენეთ ჩემი ირაკლი ლოცვებში. Και εγώ πάλι δεν πρόσεχα, λέει, και παρακαλώ τον Ηρακλή να τον μνημονεύετε. Ναι, βέβαια. Აუცილებლად. ჩავიწერთ და მოიხსენებთ. უღმესი მადლობა. Πολύ σας ευχαριστώ. რატი იაძე. რატი იაძე. დაგლოცეთ мама Ефрем. Ευλογείτε Την Γέροντα. μαντόβα Ευαγγελής Σεφαντριστής. Ευχαριστώ για την απόψινή συνάντηση.
Πολύ χαίρομαι και εγώ που είμαι μαζί σας. მე ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ვარო. Διότι βλέπετε οι πατέρες έχερα μεταχειρόντων. Οι Άγιοι πατέρες. წმინდა მამები მოციქული სიტყვის თანახმად Έκλεια μετακλεόντων. მოხარულებთან ერთად იხარებდნენ, ტირალებთან ერთად ტიროდნენ. ასე გვასწავლის Και ο ახლა. γέροντας μας έλεγε κάτι πολύ ωραίο. ჩვენი მოძღვარი ამბობდა ხოლმე ეგეთ ძალიან მნიშვნელოვან Από την πείρα του βέβαια. από თავისი την πείρα. გამოცდილებიდან რა თქმა უნდა. Παρόλο παιδί μου που οι γέροντες, οι πατέρες μας έκλεια μετακλεόντων, ჩვენი მამებიო ტიროდენო ტირალებთან και έκλειαν πραγματικά, συνέπασαν πραγματικά, αληθινά. იზიარებდენო ჭეშმარიტად მათ ტკივილსო. Δεν ερώταν ποτέ η χαρά και η ειρήνη από την καρδιά του. მაგრამ მიუხედავად ამისაო, მათი გულებიდან სიხარული არასდროს Αυτό είναι το იკარგებოდა. μυστήριο του Χριστού. ეგ არის ქრისტეს საიდუმლო. Όπως λέει ο Απόστολος Παύλος, θλιβόμενοι αλλού στενοχωρούμενοι. პავლე მოციქული რომ ამბობს, რომ შევიწროებულები ვართო, მაგრამ არ ამწუხარებიო. თუ შეიძლება რომ გვესაუბროთ გარდაცვლილი ადამიანების ახლობლების ღვთისმსახურებაში მოხსენიების მნიშვნელობაზე. Nam aspite mi pos mericalogia posso simanticoine nam nimoneume sti thea liturgia τους οικείους του κεκοιμημένου. Είναι πολύ σημαντικό. Όχι του κεκοιμμένου μόνο το ίδιο, αλλά και τους οικείους, την οικογένεια αυτού που πέθανε. Είναι πάρα πολύ και εμένα εκεί παίρνουν παρηγοριά από τη χάρη. Όπως είπα, ძალიან αυτή είναι η მნიშვნელოვანია რომ αληθινή ეს παρηγοριά. ხალხიც მოვიხსენოთ წირვაზე, იმიტომ რომ იქიდან იღებენ ისინი Και αυτό ცნუგებს. επιτυχάνεται με την προσευχή πολλών და ανθρώπων. თან თუ ბევრი ხალხი ერთად იკრიბება და ერთად ლოცულობს, ნუგეშიც დიდია უფრო. Και η ευχή για τον κεκειμένο είναι πάρα πολύ αναγκαία πάλι. Ας είναι συσσωσμένο. და გარდაცვლილის კიდე რაც შეეხება, კიდე გავიმეორეთ, რომ ცხონებული იყოს და ყველა ნიშანი რო ქონდეს. Εγώ δεν θα ξεχάσω ποτέ. მოვლოცულობთ მათთვის, იმისთვისაც ასარგებლოა და ჩვენთვის. Δεν θα ξεχάσω ποτέ Ράτη. რატიო არასდროს არ დამოწდება ერთი. Ήμουν νέος შემთხვევა. μοναχός στη Νέα Σκήτη. Νέα Σκήτში ვიყავიო ახალგაზრდა მონაზონი. Και ένας πολύ ενάρετος μοναχός, πατήρ Θεοφύλακτος, და μαθητής του παππού μας, του πνευματικού, του Οσίου Στήθη του Ισικαστού, ήταν η μέρα να κοιμηθεί. που πέθανε εκείνη τη μέρα. Ναι, είμαστε εκεί. და იყო დღე, როდესაც გარდაიცვალა ბერი თეოფილაქტე, იოსების იხასტის ერთ-ერთი მოწაფე. Αλλά είχε τα μυαλά του κανονικά. გარდაიცვალა, Αλλά καταλάβαινες ότι ήταν στον επιθανάτιο ρόχο. გონებას აღიქონდა ყველაფერი, მაგრამ ხვდებოდი რომ κაცი კვდება რა. Πήγα και εγώ τότε αφελής πως ήμουν με νέος μοναχός. და მაშინ გამოცდელი მონაზონი ვიყავი Ό,τι θέλεις ახალგაზრდა. πες. Του λέω, πού του λέω. Φοβάσαι που θα πεθάνεις. Πήγα εκεί κοντά. მეუნები მივედიო ახლოსო, ჩემი მიამიტობიცო და მეუნებიო, ბაბუა გეშინია რომ მოკვდები მეთქი? Μου λέγει, λέγω αδιαλείψω στην ευχή, έτσι. და თითქოს პასუხად მომიკარო, Έλα με το πρόσωπο του. განუწყვეტლათო იესოს ლოცვას ვამბობ. Σε μισή ώρα κοιμήθηκε. და სახეც ნათელი ქონდა და ნახევარსაათი გარდაიცვალა. Ολοφώτινο πρόσωπο. ნათელი სახე, νათელი. Αυτός ο μοναχός που στην κηδεία του είχαμε Ανάσταση, მისი წესისაგება იყო ფაქტიურად აღდგომის ღამისთევა. Είχαμε Ανάσταση. გეგონა Τόση χαρά όλοι რომ μας. აღდგომა დადგა. Και αυτό εφανερώθηκε ένα μοναχόν εκεί στη და συνοδεία. ერთხელ გამოეცხადა ერთ ძმას Και του λέει, αύριο είναι το 40ήμερο μου μνημόσυνο. და უთხრა, ხვალეო ჩემი 40 არისო Το απαιτώ. და მოგთხოვთო და მე მნიმონებედი. Ναι. მოგთხოვთო რომ მომიხსენოთო ხვალეო. კი არ გთხოვთო? Και ο ενάρετος άνθρωπος χρειάζεται τα μνημόσυνα ასეთი που έταξε η μητέρα μας ადამიანი εκκλησία. და მასაც კი სჭირდება მოხსენება. Στα παλιά ευχολόγια ήταν μια εκκλησία συγκεκριμένη για τους πενθούντας πάντα. Και στα ευχολόγια πάντοτε στα παλιά υπάρχει ευχή που είναι για τους πενθούντες. ძველ კურთხევანებში მიცვალებულთა ლოცვის გვერდით ყოველთვის იყო ლოცვა მგლოვარეთათვის. Υπάρχει στο δικό μας ιερατικό. Μάλιστα. ძალიან დიდი მადლობა. Ευχαριστώ. Μζία Αγδομελασβίλη,
Θα έχει 3 ερωτήσεις, εκπροσωπεί μια ομάδα μητέρων. Ναι, ქალბატონი მზია აღდგომელაშვილის იმენი ანასტასიუპულოს ας πούμε. აღდგომა είναι ანასტასია. ქალბატონ მზია მიკროფონი თქვენო სამი კითხვა გაქვთო აბომია. დიახ. თითქმის ძალიან ეხა კაია. თავისთავად მოხდა საუბრის დროს რომ გაეცა პასუხი ჩემს შეკითხვებს. უპირველესად მინდა მოგესალმოთ მამაო. და σας χαιρετώ da καταρχή. Μερικές ερωτήσεις ήδη, σε μερικές ερωτήσεις ήδη απαντήσατε. და გითხრათ დიდი მადლობა თქვენს და მამა თეოდორესაც ჩვენს მოძღვარს აი ამ შეხვედრისათვის. Πολύ ευγνωμοσύνη οφείλουμε και σε εσάς και στον πατέρα Θεόδωρο. Στον πατέρα Θεόδωρο. Μოდით, μάμα Θεοδόρες გადავხადოთ ხოლმე. მადლობა, მე არაფერ შუაში არ ვარ. ახლა კი მინდა შეკითხვა ასეთი, ჩემე მომიკლეს შვილი 20 წლის, როდესაც რაღაცა ჭუბი იყო და ის ამ ხანაკს ეხმარებოდა თვითონ τον γιο μου შუაში, მაგრამ აი ესე მოხდა. Ο γιος μου βοηθούσε έναν φίλο μου σε μια σύγκρουση και ήταν 20 χρονών και τον σκότωσαν. Αυτά πολλά συνέβαιναν σε μας. და იმის შემდეგ ბევრჯერ გამიგია რომ იძახიან რომ ნაძალადევად მოკლული სულისთვის სიკვდილი მძიმეა. ესეთი ნაძალადევად მოკლული სული იტანჯება მძიმეა. Και έχω ακούσει ότι όσοι έτσι με βιαίο θάνατο πεθαίνουν, η ψυχή τους βαρύνεται ακόμα πιο πολύ. მინდა თქვენ მითხრათ ამაზე და მეორე შეკითხვა Αυτή είναι μια ερώτηση. Მოიცადეთ, მოდით ჯერ გაგცეთ. Δεν υπάρχει αυτό που... ეს არ არის Μάλλον αυτός που πεθαίνει με βίο θάνατο και από ό,τι καταλαβαίνω πήγε να βοηθήσει και το με αδικία το σκότωσαν, έχει μεγάλη δόξα. Პირიქით, ჯერ ერთი, როგორც თქვით უკვე, როდესაც ადამიანი ესე უბედურ შემთხვევაში კვდება ან ძალადობრივი სიკვდილი, ეს მის სულს პირიქით არის მისი სულისთვის პლუსი, დიდი პლუსი. და თან თუ კიდე თქვენი შვილი სხვას ეხმარებოდა და ფაქტობრივად სხვის გამო მოკლეს, ეს პირიქით არის ძალიან კარგი მისთვის. დიდება უფალს. კეთი δεύτερη ερώτηση. და მაქვს ესეთი შეკითხვა, რადგანაც სული უკვდავია და მარადიული. Ψυχή είναι αθάνατη και αιώνια. მაინტერესებს მამაო, აი სადიბადება სული და როგორ ჩადის ადამიანში. აი სანამ ადამიანში ჩავა, ის ხო მარადიულია, უსაწყისო და უსასრულო. Πριν κατοικήσει μέσα στον άνθρωπο η ψυχή, πού βρίσκεται και πώς κατοικεί, υπάρχει πριν μπει στο σώμα και μετά μπαίνει. Άμα τη συλλήψη δημιουργείται η ψυχή. ეს არის საერთოდ როგორც ისახება ადამიანი, δεν προϋπάρχει ψυχή. მაშინ იქმნება მისი სულიც. არ არის რომ სული არსებობდეს სხეულის არსებობა. ისახება ადამიანის სხეული და მაშინვე იქმნება მისი είναι συνδημιουργός με τον Θεό. Άνθρωπος. ადამიანი არის ღმერთის თანაშემოქმედი. ადამიანი როცა იბადება, ისახება, ადამიანი ხდება ღმერთთან ერთად შემოქმედი ახალი ცხოვრების. Αλλά από την ώρα που συλλαμβάνεται το έμβριο, από την πρώτη στιγμή, მაგრამ ჩაისახება თუ არა ემბრიონი, είναι άνθρωπος. უკვე არის სული და არის სული ადამიანი. Η έκτρωση είναι ο στιγνότερος φόνος που υπάρχει. შესაბამისად, აბორტი არის ყველაზე ცივსისხლიანი და საზარელი მკვლელობა, რაც შეიძლება არსებობს. ეს არის საზარელი რამ. Γι' αυτό παρακαλώ και την πατριώτησέ σου, ამიტომაც ποτέ έκτρωση. ამიტომაც მივმართავ ეხა ყველა თქვენ თანამემამულე ქალს, η έκτρωση είναι φόνος. არც იფიქროთ აბორტზე. Δεν είναι όπως το λένε οι σύγχρονοι τώρα οι δυτικοί άνθρωποι, διακοπή της κοίησεως. ნუ დავჯერებთ ექიმებს, თანამედროვე ექიმებს რომ ამბობენ რომ ამას ქვია ორსულობის შეწყვეტა რა კულტურულ სახელმწიფოში. ეგ არის სიცოცხლის შეწყვეტა, არის მკვლელობა აბორტი. Φόνος. მკვლელობა, სუფთა მკვლელობა.
მადლობა მამაო და ძალიან გთხოვთ ჩემი ლაშაც მოიხსენებთ თქვენ Ani monevete gedoni. Lasha. ლაშა ამინ ამინ o Θεός να τον მერთმა მოიხსენოს და განუსვენოს. დიდებობას თეა კუჩიშვილი. თეა ხუციშვილი. მიკროფონი ჩართეთ. დიახ. დამოცეთ მეუფეო. ევლოგიტე ο Κύριος. მე მყავს ორი გოგონა. ეხო დიო კორიცია. Να ζήσω, να ζήσω. ღმერთმა კარგად გაგიზარდოთ. დენლიო სოთურ. მესამე შვილი მუცლად ყოფნის პერიოდში გარდაიცვალა. ო ტრიტო პედი პეთანე მესასტინკილიამ. Μυστήρια είναι. Μυστήρια. საიდუმლოა თეა საიდუმლო. მიუხედავად იმისა, რომ სპეციალისტები მეუბნებოდნენ ბავშვი ჯამრთელი არ იქნებაო, Parolo poi ειδικοί έλεγαν ότι το παιδί δεν θα είναι υγιές. გადაწყვეტილი მქონდა, რომ აბორტს არ გავიკეთებდი. Είχα αποφασίσει ότι δεν θα κάνω έκτρωση επουδενή λόγο. Πολύ καλά έκανες κόρη μου. Πολύ. Ότσαχ. Και τώρα έχεις ελαφριά τη σύνδεσή σου. Τα σύνδεση τσάμιτοματς σουπτάκακο. Και σου λέει συνείδηση ό,τι μπορούσε σαν μητέρα έκανε. Τα შეგიძლია უფალსაც უთხრა, რომ რაც შემეძლო როგორც დედას, ყველაფერი გავაკეთე. თუმცა მეუფეო პარალელურად მქონდა მე ადამიანურ სისუსტეებთან ბრძოლა, იგივე სირცხვილთან, მეშინოდა ჩემი შვილები შეიყვარებდნენ თუ არა, ანუ შეძლებდნენ თუ არა ამ ბავშვის შეყვარებას. Βέβαια, να σας πω αλήθεια, ταυτόχρονα είχα και ανθρώπινη αδυναμία μου προβαλόταν, δηλαδή λίγο ντρεπόμουν αν γεννήθει μη υγιές παιδί, μετά έλεγαν τα άλλα παιδιά. Η ασθένεια κόρη μου δεν είναι ατιμία. გვავიწყდება, რომ ავადმყოფობა არ არის სირცხვილი, სასირცხვილო. Αλίμονο. Εάν ένα παιδί Δία. Εάν ένα παιδί μη γέννητο Μπαύσιρο, Θεό, μπαύσιρο γίνει ένα δυστύχημα უბედურ შემთხვევაში მოგდა თქვა. Και γίνει φυτό το παιδί από το და δυστύχημα. ბავშვი რაღაცა დაემართა და გახდა როგორც მუმია, როგორც ხდება ხოლმე. Θα το σκοτώσουμε მაშინ რა უნდა ვქნათ, რა ვიღო და მოგდათ იმიტომ რომ ავად გახდა? ή θα το αγαπούμε πιο πολύ. თუ პირიქით, უფრო შეგვიყვარდება ასეთი ბავშვი. Μάλλον το δεύτερο. მეორე ალბათ. დიახ, აუცილებლად. οπωσδήποτε. ასეთი შეკითხვა მაქვს. ეს შემთხვევა ღვთისმსახურად უნდა ჩავთვალოთ, როდესაც ბავშვი მუცლად ყოფნის დროს გარდაიცვლება და კიდე მეორე შეკითხვა მინდა დავსვათ. Έχω δύο ερωτήσεις. Πρώτα να σας πω την πρώτη. Πρέπει να θεωρούμε ότι αυτή είναι τιμωρία του Θεού για κάποια μας αδυναμία ή αμαρτία ή πώς πρέπει να αντιμετωπίζουμε? Δεν είναι τιμωρός. Ღმერთი ჯალათი Ποτέ არ δεν είναι არის. τιμωρός ο Θεός. ღმერთი არ არის ჯალათი. Ούτε εκδικητής ο Θεός. და არასდროსაც შურსაც არ Ο Θεός იცის φέρεται πάντοτε ადამიანს. σαν πατέρας. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ღმერთი ადამიანს ეპყრობა როგორც мама. Γι' αυτό και όταν οι Απόστολοι του είπαν στο Χριστό, δίδαξον ημάς προσεύχεστε. როცა მოციქულებმა უთხრეს უფალს გვასწავლე როგორ ვილოცოთ, რა უთხრა? Αμέσως τους είπε αμέσως. იმ წუთშივე რა უთხრა? Να λέτε πάτερ ημών εν της და φωνής. მამა და მიძახეთო რა. მამაო ჩვენი. Θεός είναι πατέρας μας. მამა, ჩვენი მამა. მეუფეო, ჩვენს გარშემო ბევრი დედა ებრძვის ასეთ ტკივილს. ანუ Γύρω μας είναι πολλές μητέρες που πολεμούν αυτόν τον πόνο, που αντιμετωπίζουν αυτόν τον πόνο και αγωνίζονται να κατανικήσουν. მათთვისაც რა თქმა უნდა სასარგებლო იქნება. Επιτρέπει για τον λόγο που ξέρει αυτός. არ დაგვავიწყდეს, რომ ღმერთი ამ ყველაფერს უშვებს Αλλά რაღაცის πάντοτε გამო, რაც თვითონ τον იცის. πόνο τον επιτρέπει ως αληθινός πατέρας. მაგრამ ჩვენ რაც ჩვენი პოზიციიდან რაც უნდა გვახსოვდეს, ყოველთვის არის რომ ყველაფერს, რასაც არ უშვებს მტკივნეულს თუ სასიხარულოს, აკეთებს როგორც მამა. Γι' αυτόν ο Θεός επιτρέπει τον πόνο, ამიტომაც უშვებს ტკივილს, იმიტომ αλλά უშვებს η χάρις του ελαφρύνει τον πόνο. უშვებს Κατά έναν ტკივილსაც θαυμαστόν τρόπο. და იმავე დროულად იმის ძალასაც მადლს გვაძლევს, რომ ეს ტკივილი შეგვიმსუბუქდეს. Γι' αυτό δεν είδα άλλον τρόπο, Δέα, άλλον τρόπο να παρηγορείται ο άνθρωπος μόνον
διατιστίας χάριτος. და მეც გამოცდილებიდან გეტყვით თეარო არ მინახავს კაცი ვისაც მიეღოს არსებითი ნუგეში ღმერთის მადლის გარეშე. და კიდევ იცით რა მინდა გკითხოთ ასეთ დედებს რამდენად უნდა გქონდეს მოლოდინი ქრისტეს წიაღში ჩვენ შვილებთან შეხვედრისა. Εμείς τόσες μητέρες που τα παιδιά έφυγαν από την κοιλιά μας, υπάρχει μια ελπίδα να βρεθούμε με αυτά τα παιδιά στην άλλη ζωή. Οπωσδήποτε. Δεν θα σε συμμετεί ყოველთვის უნდა კონდეს. Οπωσδήποτε. გულისხმობ რომ მოუნათლავები არიან ისინი რა თქმა უნდა და Επειδή δεν βαπτίστηκαν, καταλαβαίνετε. Δεν έχει σχέση. Ο Θεός. Ღმერთმა იცის. Και σταυρώθη ο Θεός και για αυτά τα παιδάκια ღმერთი ჯვარს ეცვა ყველასთვის. που δεν γεννήθηκαν ζωντανά. ვინც ცოცხალი დაიბადა, ვინც არ დაიბადა, ყველასთვის ჯვარს ეცვა. დიდი მადლობა. Ευχαριστώ. Τώρα νομίζω να τελειώσουμε, Νίκο. Περιμένω για να μιλήσει ο πατήρ Θεόδωρος. Ναι, να μιλήσει, έτσι, να Μάμα κάνει Θεοδόρε, ένα επίλογο, πες του. იქნებ ეპილოგი გეთქვათო, ბოლო სიტყვა. მიკროფონი ჩართეთ მოხო. ისმის მამა ჩართო. მე მადლობელი ვარ იმისათვის რომ ჩვენ მრევლს და საერთოდ არა მარტო ჩვენ სამრევლოს საქართველოს ეკლესიის მრევლს მიეცა საშუალება ასეთ ტკივილიან თემაზე მამა ეფრემის სიტყვა გაეგო. Χαίρομαι πολύ και είμαστε ευγνώμονες που η ενορία μας και όχι μόνο η ενορία μας αλλά πιστοί, όλοι οι πιστοί της χώρας μας είχαν τη δυνατότητα να ακούσουν τον λόγο σας για αυτό το επίπονο θέμα. თვითონ ეს თემა სუბუქი არ არის და ამიტომ მამაოც ესე გაისარჯა ჩვენთვის და მადლობას ვეუბნებით მას. Καταλαβαίνουμε και το αγώνα σας διότι δεν είναι ένα θέμα εύκολο να χειριστείς και καταλαβαίνουμε και ότι εσείς κάνετε κόπο να μας μιλάτε για αυτά τα θέματα. Κάνω και εγώ υπακούει. Მეც მორჩილებას გიწევთო. იმედი მაქვს რომ მამა ეფრემი მალე ჩამოვა საქართველოში და ეს ჩვენთვის დიდი დღესასწაული იქნება. Θέλω να πιστέψω ότι θα έρθετε σύντομα στη Γεωργία και θα μας κάνετε μεγάλη πανηγύρι. Οπωσδήποτε θα έρθω να σας επισκεφθώ. Აუცილებლად ჩამოვალ რომ მოგინახულოთ. Για να συλλειτουργήσουμε. და უნდა ერთად წირვა გადავიხადოთ. Αφού το υποσχεθήκαμε εξάλλου. პირობა მაქვს დადებული რამდენჯერ. დიახ, გვახსოვს ჩვენ ძალიან კარგად. Και θα σας φέρω και το σταυρό με το τίμιο ξύλο. და ჯვარიც უნდა ჩამოგიბრძანოთ ცხოველსმყოფელი ჯვრის ნაწილით. Ο οποίος είναι έτοιμος ο σταυρός. ჯვარი მზად არის უკვე. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი დღესასწაული იქნება, მამაო და μεγάλη მერა για μας. სიმართლე გითხრათ, აი ჩვენი განწყობა, ჩვენი სამრევლოს ისეთია, რომ თქვენ და მეუფე ათანასე სულ ჩვენთან ხართ. ყოველ წირვაზე და ყოველთვის ლოცვებში, სულ ჩვენთან. Έχουμε δημιουργήσει μια τέτοια ατμόσφαιρα στην ενορία μας, ώστε εσείς και ο Άγιος Λεμεσού καθημερινά είστε μαζί μας και από τις λειτουργίες στις προσωπικές προσευχές και στην υπόλοιπη μας ζωή. Να προσέφεσαι για μας, πατήρ Θεόδωρε. Ήλωτσε το ჩვენთვის. შეგვეწია სუფალი და მამა თეოდორს მე მადლობას გიხდი და ჩვენ ძმებს ყველა სიყვარულით მომიკითხე ჩვენი ძმები. Ευχαριστώ όλους τους αδελφούς συμπατριώτες και τους διαβιβάσω, τους παρακαλώ να τους μεταφέρω. Πες και ιδιαίτερα τον πατέρα Θεόδωρο. Εντάξει. Εσύ δεν το λες αυτό, το μεταφράζεις. Μετακρύβεις. Και θέλω να ευχαριστήσω και τον πατέρα Θεοδόχο και όλους τους άλλους συμπατριώτες μας πατέρες στο Βατοπέδι. Να είστε καλά, πατέρα Θεόδωρο, η Παναγία μαζί σας. Το καλό να γιορτάσουμε τον Αγίον Αποστόλο. Για τη μετάνοια μας και το σεβασμό στον Αγιότατο Καθολικό Πατριάρχη σας. ჩვენი მეტანია და დიდი სიყვარული პატივისცემა გადაეცითო თქვენს უწმინდეს და უნეტარეს კათოლიკოს πατριάρχს. მეუფე შიოს και αν δείτε και τον Ηρακλή τον Πρωθυπουργό, და თუ მიგიწვევათ ხმა ბატონ პრემიერთან იმასთანაც. Να του δώσετε ευχές πολλές. ძალიან საუკეთესო ჩვენი სურვილები გადაეცითო.
όπως σας είπα, μιλήσαμε τηλεφωνικώς χθες. ხონდაო საუბარი ამ დღეებში. ყველას გადავცემ თქვენს მოკითხვას აუცილებლად მამა ეფრემ და რა ვიცი ჩვენ Я вас умею всесас. მადლობა ნიკოს και τον Νίκο που κοπιάζει. Ο Νίκος πάντοτε είναι παρόν. Νίκος γαρίσι αρაფέρει άρχτεγο. Τώρα κάνει και σεμινάριο τώρα στα αγγλικά, πολύ ωραία. Έχα σεμιναρები აქვს, ხო იცით ინგლისურად. Ορθόδοξα σεμινάρια, ορθόδοξη κατοίκηση. σεμιναρები Στην αγγλική γλώσσα βέβαια, που ωφελούν πάρα πολύ. და ბევრი ხალხი სარგებელს იღებს და Σήμερα είχα ένα τηλέφωνο από την Αυστραλία που με ευχαριστούσε για τα σεμινάρια αυτά που γίνονται დღეს για την ავსტრალიიდან ορθόδοξη κατοίκηση. ავსტრალიიდან დამირეკეს ადამიანებმა და მადლობა მომიხადეს ამ სემინარებისთვის. ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ და რა ვიცი მადლობა ღმერთს ერგო გერონდა დოქსადოთეო ბანდონენეკ. Παναγία μαζί σας. Πισობელი იყოს თქვენთან. Ευχών των Αγίων. ლოცვითაც მინდა და მამათა ჩვენ. Κύριε Ιησού Χριστέ ο Θεός ημών ελέησον. შეგვიწყალეთ. Αμήν. Κύριε ამინ მოგვიხსენოთ.